საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ ხალხის პოლიტიკას, მე ვახო სანაე ვარ. ზუსტად 9 საათში 20 საათსა და 30 წუთზე შინაგან საქმეთა სამინისტროში ბრიფინგი დაიწყება, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ამ ეტაპზე ვიცით ის, რომ ბრიფინგი 20-21 ივნისის საკითხს უკავშირდება. მანამდე კი იმის შესახებ რა ხდებოდა დღის განმავლობაში. თბილისის ცენტრში აქციის დაშლიდან 15 დღის შემდეგ საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ განაცხადა, რომ დაკავებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთი თანამშრომელი. მოიპოვება ის ვიდეო კადრები, რომელზეც შესაბამისი ეპიზოდია ასახული. პროკურატურის ინფორმაციით, სამინისტროს წარმომადგენელმა ადმინისტრაციული სამართალდარღვევისთვის დაკავებულ პირზე იძალა პროკურატურის ბრიფინგს შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოხმაურება დაემატა 20 ივნისის მოვლენებს ცალკეული სამართალმცველთა მიერ უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტებზე გამოძიებას საქართველოს გენერალური პროკურატურა აწარმოებს. თავის მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ უმოკლეს დროში ჩაატარა სამსახურებრივი შესწავლა, რომლის დასრულებისთანავე უფლებამოსილება შეუჩერდა 10-მდე პირს, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის დირექტორს. გენერალურმა პროკურატურამ სამოხელეო დანაშაულის გამოძიების ფარგლებში ფიზიკური ძალადობის გამოყენებით უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით ეს ერთ-ერთი სამართალდამცველი დააკავა, ამბობს სამინისტრო. ესვე გამოქვეყნდა ინტერვიუ შინაგან საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილესთან კახა საბანაძემ კვირის პალიტრას უთხრა. მშვიდობიანი მომიტინგე ძირითადად არ დაშავებულა, თუმცა რა თქმა უნდა, როცა ასეთი რამ ხდება, ვინმე დაშავდება კიდეც. მასაში ვერ გაარჩევ, ვინ არის მოძალადე და ვინ მშვიდობიანი მომიტინგე. წესით იმ ღამეს იქ მშვიდობიანი მომიტინგის ადგილი აღარ იყო, რადგან ჩვენ განვაცხადეთ, რომ იწყებოდა კანონისმიერი ზომების მიღება. როცა გამოვიდა წყლის ჭავლის მანქანა, იქ მშვიდობიანი მომიტინგეები არ უნდა დარჩენილიყვნენ, რაც შეეხება ჟურნალისტებს კი დაშავდნენ, მაგრამ მაწინააღმდეგ მიზანმიმართული ქმედება არ ყოფილა. როცა იწყება აქციის დაშლას, ვერ გამორიცხავ წყლის ჭავლი მოხვდება თუ არა ჟურნალისტს. როცა აქციის დაშლა იწყება, ხშირად შეუძლებელია გამიჯნო ჟურნალისტი მომიტინგისგან, როცა ის ექცევა საერთო მასაში, განაცხადა გახარიას მოადგილემ. მოთხოვნა კი კვლავ უცვლელია 25 დღეა, რუსთაველზე პროტესტი არ წყდება და შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომას ითხოვენ. რამდენიმე წუთში ამ სტუდიაში დებატებს შემოგთავაზებთ, რაც შეეხება გადაცემის მეორე ნაწილს. მეორე ბლოკი რუსეთის პრეზიდენტის ისტორიის გაკვეთილებს დაეთმობა, დღეს ქართველ ისტორიკოსებს მოусმენთ. რუსეთის პრეზიდენტი და საქართველოს ისტორია. გამოგონილი და შეცვლილი წარსული. ოსეთის სამხრეთი ნაწილი შევიდა ტიფლისის გუბერნიის შემადგენლობაში. არავითარი საქართველო არ იყო, ტიფლისის გუბერნია. აფხაზეთი ვითარდებოდა შემდეგნაირად. როდესაც ინგრეოდა რუსეთის იმპერია პირველი მსოფლიო ომის შემდეგ, საქართველომ სცადა აფხაზეთის გადაყლაპვა. 3 საუკუნე, რომელიც პუტინმა ერთი განცხადებით თავდაყირა დააყენა. Осетия вошла в состав Российской империи в 1700, дай бог памяти, по-моему, в 1974 году. ოსეთი შევიდა რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში 1774 წელს. წარსულის გაყალბების მორიგი მცდელობა, რომელიც რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის გამართლებას ისახავს მიზნად. რუსეთის პრეზიდენტის გამოსვლა, რომელიც უყურადღებოდ არ უნდა დარჩეს. რუსეთის მმართველის სიტყვებს ქართველი ისტორიკოსები ეხმაურებიან. დღეს საღამოს 8-ზე ხალხის პოლიტიკაში. მაშასე გადაცემის პირველი ნაწილი დაეთმობა 20-21 ივნისის მოვლენების შეფასებას, მათ შორის გამოძიების ნაწილში წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს, ჭანტურია, მოგზანდით. ირაკლი კიკნაველიძე, ბაჩანა შენგელია, ზუკა ბერძენიშვილი, ლადო ბოჟაძე, ნიკოლოზ მეტრეველი და ანდრეა გვიდიანი. საღამო მშვიდობისა, ყველას ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. მე შესავალ სიტყვაში ვთქვი, რომ მე-15 დღეს მეთქი ცოტა ტექნიკური ხარვეზი იყო, უბრალოდ ჩემი შეცდომა. 25 დღეა სინამდვილეში დღეს, როდესაც გენერალურმა პროკურატურამ თქვა, რომ ერთი პოლიციელი არის დაკავებული. გია, მოდი თქვენგან დავიწყოთ. ეს აჩენს თუ არა რაიმე იმედს იმისა, რომ ობიექტურად იქნება გამოძიება
გამოძიებული ყოველ მხრივ ის რაც ხდებოდა 20-21 ივნისს. კაი, დავიწყოთ იმით, რომ ხა 25 დღეს, როდესაც ეს კადრები ხა სხვა რაკურსი არ ამგონია რამეს ნიშნავდეს, პირველივე დღიდანვე ვრცელდებოდა ეს კადრები და არა მარტო ეს კადრები, უამრავი სხვა კადრი ვრცელდებოდა და ხა როდესაც ვთქვათ 25 დღის მერე ეს რეაგირება, მე მესმის, ვთქვათ ეს არის ელემენტარული რაღაც ცდის პოლიტიკა წავიდა, რომ დრო გავწელოთ, რაც შეიძლება მეტად, ჯერ ხა რომ დავუბრალოთ პოლიტიკოსებს, ეს 9 აპრილი მახსენდება ხოლმე ყოველთვის მაშინ ძალიან კარგად მახსოვს, რომ გულშემატკივარი ხალხიც კი იძახდა ხოლმე, მაშინ ბევრი იყო ცოტა ესეთი წინათაობის, რომ ხომ არა ხო ხედავთ, აი ზვიადმა ბერაბმა თქვენ გამოგიყენეს უყველანი, რომ იქ იყავით და ეს გასაგები არის. შემდგომი რაც ახლა ხდება, ახლა იგივე შინაგან საქმეთა მისის განცხადება პირდაპირ არის ასე ვთქვათ ხელმოწერა იმაზე, რომ დანაშაული არის სისტემური. ანუ ის კი არ იძახეს, რომ დიახ ცალკეულმა პირებმა, ორმა ან სამმა, ანუ ამბობს ელემენტარულ რაღაცას, რომ რა ვქნათ, ეგრე არის, როცა დაინახავ თურმე, კანონი ყოფილა ეგეთი, მე გამახსენოს აქ იურისტები არიან, რომ თურმე მომიტინგე როცა დაინახავ წყლის ჭავის მანქანას, ის უნდა ადგეს და წავიდეს, ეს მისი ვალდებულება არის, თურმე და როდესაც იძახიან, რომ გაფრთხილება მოხდა, ეს კიდევ ერთხელ მოხდა ამაზე ხაზგასმა, შეგვიძლია ყველა კადრი რაც კი არსებობს ნახოს ადამიანმა, ყველა იქ ყოფი, არანაირი მსგავსი არ ყოფილა მე თავად დილის 6 საათამდე მომიწია იქ ყოფნა, არანაირი მსგავსი განცხადება არ ყოფილა. კიდევ ერთხელ აქ უნდა ითქვას, რომ წყლის ჭავლის გამოყენებით არ დაწყებულა. რა თქმა უნდა, ამას თავი გავანებოთ, იმ მომენტში, როცა ეს დაიწყო, არანაირი იქ მიწოლა და არანაირი საფრთხე საერთოდ იმის არ იყო, ამაზე ბევრჯერაა ნასაუბრავი და არ მინდა ამაზე კიდევ ერთხელ გავამახვილო ყოველდღება, მაგრამ არის ერთი 25 დღეს გადაწყდა, რომ მოდი შევცვალოთ პოლიტიკა, დავიწყოთ ამ ადამიანების დაკავება, დაწუნებული ვარ კიდევ ვიღაცას ალბათ დააკავებენ, იქნება რაღაც მსგავსი ქმედებები, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ეს არავიდეს ზემოთ და არ მივიდეს თქვა მინისტრამდე და არ მივიდეს, ну რა თქმა უნდა, გახარიას არ გადაყენებას, ჩემი აზრით, აქ ერთ-ერთი რამე, გახარიას გადაყენება, ისინი ფიქრობენ, რომ ეს აღიარება არის ამ დანაშაულის. მინდა მივმართო და უთხრა, რომ ეს დანაშაული აღიარებული ისედაც არის უკვე თქვენს მიერ, თუნდაც კიდევ ერთხელ მომდღემოდელი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებიდან, თავად გახარიას ამ ტელევიზიიდან ინტერვიუს დროს, ესე უტიფრად, როცა ადამიანი იძახის, რომ ჩემს გვერდით იყვნენ ასე ვთქვათ ელჩები და მე გაირკვა თუმე არც ერთი არ ყოფილა გერმანიის ლერს მიახდნენ იმან თქვა რომ არა იცით რომ სანამ დაიწყება მე უკვე წასული ვიყავი იგივე რომ ხუჯერი იყო გაფრთხილება რომელიც ნამდვილად არ იყო და უამრავი ამ ჩამონათვალზეც თავს არ შეგაწყენთ მარტივი არის ერთი რაღაცა და მე მაინც ესე ვფიქრობ რომ ილუზია იმისი რომ იმ დღეს დაიშლებოდა ეს ყველაფერი და გაქრებოდა ეს იყო ხელისუფლებაში ეს არ მოხდა და აი ეს გაწელვის პოლიტიკა, კობახიძის გადადგომის გაწელვამ რა შედეგამდე მიიყვანა ეს ყველაფერი ვნახეთ და აი ამ გაწელვის პოლიტიკას ახლა აწვევიან რაღაცნაირად, აი პიარულად მე დარწმუნებული ვარ, რომ გამოკითხვები შიდა გარკვეული აქვს და ფიქრობენ არა იმაზე, რომ რა შედეგი მოყვა იმ 20 იმის გამოსწორებაზე, არა, ეხლა არის რომ რამდენად გვაზარალა, რა პიარ სვლა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ნაკლებად დაზარალებულები გამოვიდნენ, მხოლოდ ეს არის მათი ფიქრი, სხვა არაფერი არ არის არანაირად, რა თქმა უნდა გაწირავენ ამ რიგით პოლიციელებს, რომლებიც თავისთავად დამნაშავეები არიან, რაზეა საუბარი იქ საერთოდ ახალგაზრდა კაცს სახეში აფურთხებს, მეგობრებო, აი კიდე გავიგებ, რა თქმა უნდა კანონდარღვევა, მაგრამ ნუ ადამიანი რომელიც თქვა რაღაც სამშობლოს თქვა წინააღმდეგან თუნდაც რუსული დროშით გამოვიდეს და თქვას რომ შეუერთდეთ რუსეთის გუბერნია გავხდეთ და პოლიციას ვერ მოუთმინოს გულმა და რაღაცა ეგეთი ჩაიდინოს, რა თქმა უნდა ის დამნაშავე, მაგრამ სადღაც გულის სიღრმე შეიძლება თქვა რომ აი ვერ მოითმინა ქართველი კაცი. ადამიანს რომელსაც აწერია რუსეთი ოკუპანტია ახალგაზრდა ადამიანს, რომელსაც სახეში აფურთხენ, მე მგონია რომ იქ საერთოდ ყველაფერზე ლაპარაკი დასრულებულია. მადლობ ლადოს მინდა კითხვა. თავას ვიტყვი, დანაშაული არის სისტემური და ამ სისტემური დანაშაულის რაღაც ცალკეულ ადამიანებზე ეხა გადანაწილება, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით. გასაგებია თქვენი აზრი, აი გაწელვის და გაჭიანურების პოლიტიკა უწოდა მაგალითად გია. მე მაინტერესებს თქვენ როგორ უყურებთ იმას, რომ 25 დღე დასჭირდა მაგალითად იმას, რომ გამოევლინათ ერთ-ერთი პოლიციელი, ჩვენ ერთი დაკავებული შესახებ ვიცით ახლა მხოლოდ. ხო, პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ გიომ ძალიან კარგად დაიწყო 9 აპრილი ახსენა იქ პოლიტიკოსების როლი და წინა ხელისუფლებამ ჩვიდმოებერთაც ახსენა პოლიტიკოსების როლი. გახსოვთ თქვენ ძმები ბერძენიშვილი საერთოდ რუსეთის აგენტებად გამოაცხადეს, შალვა ნათელაშვილი, მაგრამ ამის იქით ეს პროცესი არ წასულა, ისევე როგორც 26 მაისზე იყო მითითება, რომ
გორჯარი შემოყავდა ნინო ბურჯანაძე და შემდეგ, მაგრამ მაშინაც არავინ არ დასჯილა. ახლა პირველად არის, როცა პოლიტიკოსების პასუხისმგებლობის საკითხი დგას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და როცა ჩვენ საუბრობთ პასუხისმგებლობაზე, ეს უნდა იყოს ორმხრივი და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ იმავე დღეს ჩემი ძალიან ბევრი მეგობრის კომენტარი და ალბათ ყველა ჯანსაღი ადამიანის კომენტარი იქნებოდა, რომ უნდა დაისაჯოს ყველა, ვინც კანონი დაარღვია. ეს იქნება პოლიტიკოსი, ეს იქნება პოლიციელი, რიგით მოქალაქე თუ სხვა. რაც შეეხება გამოძიებას, რამდენი დრო დაჭირდა და რატო დაჭირდა, რამდენი დრო ეს ალბათ უფრო შინაგან საქმის სამინისტროს ან პროკურატურას უნდა ვთხოვოთ, რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა, რომ პირველი დღეს გვენახა ჩვენ ვიღაცები დაპატიმრებულები, ალბათ ვიღაცას უფრო გაუხარდებოდა, მაგრამ პირველად ხედავ ჩვენ იმას, შეიძლება 25 დღის დაგვიანებით, რომ პოლიციელმა, რომელმაც კანონი დაარღვია, გამოიყენა ძალა ზედმეტად კანონის გარეშე. ხა პოლიციის ძალის ლეგიტიმობას როცა ვსაუბრობთ, ეს ძალიან მარტივია. ხო, სახელმწიფოს აქვს ლეგალური ძალის გამოყენების უფლება და ლეგიტიმაციაზე აქვს არსაუბრს. აქვს საუბრობთ პროპორციულზე. და როცა რა თქმა უნდა ერთ ადამიანს 10 სპეცნაზელი აქვს, იმას სახეში თქვა არ ჭირდება და დიახ, ეს ადამიანი პასუხისმგებლობაში უნდა მიეცეს და არა მხოლოდ ეს ერთი ადამიანი, ჩვენ ბევრი კადრები ვნახეთ და ჩვენ თითქოს სხვადასხვა მოვლენებზე ვლაპარაკობთ. უბრალოდ ჩვენ შეიძლება სხვადასხვა მოსაზრებები გვაქვს პოლიტიკოსებზე, მათ როლზე, მაგრამ კადრები ხო ყველა ვნახეთ და მთელ საქართველოს ვნახეთ. დაზარალებული პოლიციელები, ასევე თვალდათვლილი პოლიციელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ამიტომ ის რომ თანაბრად დგას პოლიციელის თანაბრად 7 ნოემბერს ხალხის ხას უთხრამენ პოლიციას თავში ეგ სანახი გვაქვს. არა, გია პოლიციას მაშინ როდესაც გადადგომას ითხოვთ და ეხლა დანაშაული ძალიან კარგი თემა წამოიწყე. 7 ნოემბრის მამბავი მითხარი, აბა არის ერთი ადამიანი, რომელსაც ვაჩარდა პოლიციას, არ დაიჭირა პოლიტიკოსები. მაინტერესებს თქვენ ეხლა პოლიტიკოსები გვარამი ახლა რომ დამოუკიდებელ მედიას ხელმძღვანელოს გენერალ პროკურორი იყო. ფილმებს რო იგებდა შენ ძმაკაც ძმა ბერძენიშვილებზე აგერ არის მამამისი აგენტად ყავდა გამოცხადებული, ეხლა გვერდზე უდგას. აგენტები იყვნენ ისინი 2007-ში მაინტერესებს. პიარ კამპანია იყო საწინააღმდეგო, მაგრამ უკაცრავად პოლიტიკა იყო ასეთი ადამიანი არ იყო ღირებულები. ამ ყველაფრის პარალელურად უკაცრავად თვითონ 26 მაისს ვინმე დაისაჯა ან პოლიციელი, ან პოლიტიკოსი. ვაი, უკაცრავად პოლიტიკოსი ვანო მერაბიშვილი ციხეში ძალიან დიდი მოდიში. არა, ვანო მერაბიშვილი სისტემური დანაშაულში პრემიერ-მინისტრის კაბინეტში იჯდა, გია. უკაცრავად დასაჯა ხელი გადაგა პრეზიდენტი, უკაცრავად დასაჯა ხელისუფლება. 7 წელს გადაგა პრეზიდენტი. ეგ ერთი ქრონოლოგია ძალიან ძალიან დიდი მოდიში. ეხლა დაიწყეს დარბევა. მაგას ამაშორის შვიდში არა აქციის დაშლის შემდეგ. აქციის დაშლის შემდეგ გადადგა, რა თქმა უნდა, აბარა. 21 ნოემბერს გადადგა. შეიძლება, ხო, მაშინ 25 დღე გავიდა და მაშინ გასული იყო 2 კვირა, მაგრამ ეხლა თქვენ გადაგაქვთ სხვაგან. თქვენ ამბობთ იმას, რომ წინა ხელისუფლების ბრალი იყო, რომ მაშინდელი დამნაშავე პოლიტიკოსები არ დააკავაო. ამას ამბობთ თქვენ. უკაცრავად, რაშინ მახსოვს იგივე უცნობის გადაძრომა და პირდაპირ იმაში შესწეში შეღწევა. რაშინ მახსოვს კადრები უკაცრავად. როგორ ვიხარია რომ პოლიციელები თვითონ ლაპარაკობენ 7 ნოემბერზე, 1 მაისზე, 15 მაისზე 26 მაისზე ერთ დაუჯერ პოლიტიკოსზე და თავად ლაპარაკობენ დაწინაურებულ ადამიანებს. უკაცრავად და პოლიტიკოსებზე შეწმენდილ ხელზე ვითომ აგენტებზე ხელჯოხებით შეიარაღებული ხალხი, რომელიც ჩვეულებრივად თავს ესხმოდნენ პოლიციელებს. განგზობით აი ყოველდღიურ რეჟიმში. უკაცრავად თქვენ ეს არ გახსოვთ? 26-ზე ლაპარაკობ. რა თქმა უნდა. 20 ივნისის ღამეს არ გახსოვთ? 20 ივნისის ღამეს არ გახსოვთ? შეიარაღებული ადამიანები ქვებით, დიხებით. არ გიყურებთ. საღამო ყურეთი რა არის? ია. ერთადერთი რაც მახსოვს, ერთადერთი რაც მოგულებია. მოდი ასე რა. ის თქვენ ამბობთ რომ რახან 20 ივნისის ღამეს მოდი ასე. ის რა დაიჭირეს? ეს იყო ცუდიო ის რასაც თქვენ ამბობთ. უნდა დაეჭირათ ბურჟანაძე იმ გერეუს გამოდა მაგას იდაგეთ. ტყუილი იყო. და სირცხვილი იყო. დარბევა გაამართლეს იმით, რომ თუნდაც ძმები ბერძენიშვილები, რომლებიც ეხლა ნუიყენებთ ძალიან აგენტი და კგბ-ში ნუიყენებთ ეხლა აი ამ მომენტს რომ აი ახალ ხელის კარგით, მოდი მივცეთ ზუკას სიტყვა, რადგან რამდენჯერმე ბერძენიშვილი აგენტი გამოაცხადეთ. ძალიან ცუდი რაც იყო. ცუდი რა იყო? ვინ ამბობს იმას რომ დაიჭირეს კი არა. ძალიან ცუდი პიარ კამპანია იყო მაგრამ. კარგით, ბატონებო, გაამართლეთ ხალხის გმადლობთ. 20 ამბავს ეს რატო ამართლეთ? გმადლობთ. მინდა მოვისმინო შენი გამოხმაურება ახლა ამაზეც, რაც აქ რამდენჯერმე ითქვა და მათ შორის გამოძიების პროცესიც. აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი ხარ და როგორ აღიქვამთ აქციაზე იმას, მაგალითად პოლიციელი რომ დააკავეს
ახლა არის თუ არა ეს ყველაფერი საკმარისი და ეს ცემს თუ არა პასუხებს იმ მოთხოვნებს, რაც თქვენ გაქვთ. მოახსენებთ, რა თქმა უნდა, ვერ ცემს პირველ რიგში გამოეხმაურებით თქვენს განცხადებას, რომ თურმე იმავე ღამეს ვერ დაგვეკავებინა, ვინმე კი ვიღაცას უფრო გაუხარდებოდა, მაგრამ გამოძიების პროცესი ამას ესე მარტივად ვერ მოაგორებდა. მე შეგახსენებთ, იმავე ღამეს დააკავეს 305 ადამიანი, საშუალოდ თითოს სასამართლო პროცესი გამოდიოდა 8 წამი და თითოეული მათგანის ოქმში არის ფიზიკურად წერტილმძიმეანა copy paste დაკოპირებული ტექსტები. ეს ერთი და სხვა კიდე მრავალი მაგალითი. სასამართლო რამდენი განთავისუფლა იმავე დღეს და რამდენი განთავისუფლა სწორედ მაგ copy paste-ების გამო მე სააპელაციო სასამართლო. კი, ეს კარგი პოლიციელი, ცუდი პოლიციელის თამაში არ დასრულდება, გასაგებია, თუმცა ვერეւითარ შემთხვევაში ვერ დახუჭავ თვალს იმაზე, რომ გახარიას უწყების მიერ გამოძიებული და გახარიან თავის დანაშაული რა უნდა იძიოს და გენინსპექციაც რა თავის დაქვემდებარებაში არის და პროკურატურისაც და ეგ კიდე ცალკე საკითხია რეალურად გომნერებს გამოძიება და მე რუსეთის სასამართლოში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა ლეგიტიმაცია აქვს ამ გამოძიებას გასაგებია პროკურატურას თუ გნებავთ რომ შევეხოთ კი გავრილოვის სიტყვები რომ ეგ სახელმწიფო გადატრიალება ხდებოდა ჩვენი ანტისაოკუპაციო პროტესტი სიამდვილეში ამას ემსახურებოდა პირველ რიგში პროკურატურამ გააჟღერა და ქართული ოფიციალური მხარისგან იყო ეს დასტური და გავრილოვის მესიჯ ბოქსი თუ აგზელებთ მთელ ამ მოძრაობასთან ბრძოლას შესაბამისად ჩემს თვალში და მე მგონი რა ვიცი ყველა ოდნავ დაკვირვებული ამ ქვეყნის მოქალაქის თვალში ამ გამოძიებას არავითარი ნდობა არ გააჩნია. მოწოდებას ეთანხმებით? აი პირდაპირ გეკითხებით, მელიას მოწოდება. რომ მოწოდებას? სწორი იყო? კონკრეტულად იმავე ღამეს მე პირადად ჩემი როგორც ერთი მოქალაქის საჯარო სივრცე გამოვიყენა იმისთვის რომ მოუწოდა იქ შეკრებულ ყველას პოლიტიკოსაც და არაპოლიტიკოსაც რომ გაეთვალისწინებინათ ადამიანები რისთვის იყვნენ შეკრებილი და ეგ არ იყო ცარიელი კედლის ერთი წუთი დავასრულებ. არავითარ შემთხვევაში იმ ცარიელი კედლის ბეტერებით დაცვა და რაღაცა სახელმწიფო გადატრიალების მაქედან სარჩულის გამოყვანა არ გამოვა, იმიტომ რომ 2003 წელთან თუ ავლებთ პარალელს მაშინ იქ იყო რომ უნდა შემდგარიყო ქორუმის ხდომაზე, სადაც ბოლო მომენტში წყდებოდა არჩევნების ლეგიტიმაცია იქნებოდა თუ არა აღიარებული და სწორედ ამიტომ ჩაიშალა. ამ შემთხვევაში დიახ სარეალ პარლამენტში დეპუტატი რომელიც ამბობს დეპუტატი ერთი წუთი ახლავე რა ერთი წუთი თუ შეიძლება დავასრულებ მე არავისთვის თქვენთვის არ შემიწყვეტინებია. აქ არის ორი მომენტი, მაგრამ გთხოვთ მოდი დავასრულებინოთ მოусმინეთ შემდეგ გადმოვალ თქვენთან და არის ორი მომენტი, ერთი არის სამართლებრივი, მეორე პოლიტიკური, თქვენ ორივეს გულისხმობთ ამ შემთხვევაში სამართლებრივი. არავითარ შემთხვევაში კანონი სწორედ ამაშია მთელი საქმე, რომ კანონი არ უნდა იყოს შერჩევითი სამართლის მიხედვით არ უნდა მოქმედებდეთ კანონის აღსრულების შემთხვევაში და პრობლემა სწორედ ის გახლავთ, რომ სამართლებრივმა ობიექტურმა და გამჭვირვალე ძიებამ უნდა დაადგინოს. სხვათა შორის მე პირადადაც შემეცვალა მთელი ამ დროის განმავლობაში დამოკიდებულება უფრო მეტად ვაკისრებდი მორალურ პასუხისმგებლობას იქ შეკრებილ ზოგიერთ ოპოზიციონერ პოლიტიკოს სამართლებრივი პასუხისმგებლობა დასადგენია, თუმცა რაც გამოიკვეთა, რომ ხელებაწეული შევიდეთ, მოვითხოვოთ და მე გამოვიდეთ რომ ამბობს, აი ეს განსაკუთრებით გამოვიდეთ, ძალიან ეჩქვეშაყენებს იქ რანაირი გადატრიალება ხდებოდა და 5 ადამიანი როა დაკავებული იმით ჯგუფური ძალადობით და ესენი ერთმანეთს რო არ იცნობენ და ასე რო აქ არის თურმე ჯგუფი შედგენილი ადამიანებისგან, რომლებიც ფიზიკურად ერთმანეთს არ იცნობენ და მოლაპარაკებაზე რო ეძახდა ბახტაძე იქ ადამიანებს თუ გადამტრიალებლები იყვნენ შიგნით ყავდათ ვერ დააკავეს, ანუ უკან რატო გამოუშვეს უამრავი აბსურდული ნიუანსი ამ ყველაფერში და შესაბამისად ჩემი აზრით აუცილებლად ყველა სამართლებრივი პასუხისმგებლობა უნდა დადგეს, თუმცა პირველ რიგში სამართლებრივი და პოლიტიკური და მორალური და ადამიანური პასუხისმგებლობა აუცილებლად ეკუთვნის გიორგი გახარიას, იმიტომ რომ ან იკვეთება მისი პასუხისმგებლობა როგორც სადისტის ადამიანის ღონისძიების სამსხურებელი, ან მისი უპასუხისმგებლობა, რომელიც ჯერ კიდევ შუაღამით თუ თქვენ კარგად გახსოვთ 3-4 საათზე მოქალაქეები, ჟურნალისტები უკვე ნახევარი იმ დაზრალებული ადამიანებს, რომლებიც თურმე ორნი ყოფილან და ისტორიად რაღაც ტექნიკური დეტალებით ვითომ მანიპულაციის ცდილობენ საერთო სურათის შეცვლას, ჩვენ ყველანი მოუწოდებდით რომ როგორმე გამოდით და შეწყვიტეთ ეს ყოვლად გამომართლებელი სისხლისღვრა, თუმცა გაგრძელდა დილამდე, ვიხილეთ ყველანაირი ბრუტალური კადრები რაც ხდებოდა და გამოძიება ოდესმე მართლა დაადგენს ეს პროცესები როგორც არ იმართა, თუმცა გამოუძიებლადაც გასაგებია რომ ამ პროცესებში იყო დიდი მადლობა აი ნიკოლოზ მითხო რით ახსნით იმას, აი ზუკა ახსენა კიდევაც იმ ღამეს დაკავებული რამდენიმე ასეული ადამიანი 300-ზე მეტი იყო. შემდეგ ძალიან ისეთ ოპერატიულ ქმედებას როგორც სამართალდამცავი უწყებების, ასევე პოლიტიკური გუნდის მაგალითად მელიასთან დაკავშირებით, როდესაც პარლამენტის გამოსაძიებელია მაგ ყველაფერში და შეიკრიბა და თქვათ მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო და რატომ 25 დღე
ერთი პოლიციელის დასაკავებლად, როცა ჩვენ კადრებში ვხედავთ, რომ როგორც ვიცი, მანამდე შეუჩერდა უფლებამოსილება. შეჩერება ერთია, მეგეუბნები პასუხისგება. მე იურისტი არა ვარ და ახლა არ მიმუშავე ორგანოებში. საღაზრზე ვლაპარაკობ. ერთი წუთია დავიწყე და დავასრულე და მე ეს. თქვენ საუბრობთ ამიტომ. საღაზრის ფარგლებში ამიტომ ლოგიკურია, რომ 25 დღე დაჭირდება. სრულიად სამართლებრივი დეტალები მნიშვნელოვანი არ არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ საღაზრზე სრულიად ლოგიკურია, გაგეცდოს. ხა შეიძლება თვალსაზრისით, ანუ მიდის სპეციფიკური მუშაობა და ამაზე ახლა ვნახოთ, მეგონი 9 საათია კიდე ერთი ბრიფინგი შესასწრებს და დავალოდოთ და გავიგებთ უფრო დეტალურად რაზეა საუბარი. შემთხვევით ხო არის რაზე უნდა გვიწევს. წარმოდგენა არ მაქვს. ეხლა რაც შეეხება ამას მოვისმენთ ყველანი ერთად 10 წუთში უშუალოდ რაც შეეხება იქვინდაა პროცესებს უკვე 10 საათის მერე. დიახ, ეს იყო სახელმწიფო გაატრიალების უსუსური მცდელობა, რომელიც ძირშივე აღიკვეთა და მე კიდე ერთხელ ვამბობ. ის ადამიანები, რომლებიც გაიშალნენ შემდეგ ქალაქში, უკვე წარმოადგენენ საფრთხეს წარმოადგენდნენ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეებისთვის. ჩვენ ნახეთ იქ სახში ესროდნენ ვიღაცებს ქვებს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ იქ იყო უამრავი გადაცნობის ფაქტი და მე იმაზეც ვისაუბრე, რომ მე გამოდიოდი იმედის ეთერში და უამრავი ადამიანი მწერდა, რომ ჩვენც გამოვალთ ქუჩაში და ჩვენც ვიმოქმედოთ. ამიტომ იმ მომენტში იყო აუცილებელი ლოკალიზება და ამ ადამიანების აუცილებლად საჭირო განეიტრალება. მაკოგომურის განეიტრალება იყო აუცილებელი. შეიძლება მაკოგომურზე არ არის საუბარი, იქ არის უამრავ ადამიანზე, რომლებიც ეს ხურდაში მოყოლილი მაკოგომური. მე შემიძლია სხვა დეტალები მე მაინტერესებს მანქანას ვინც ლეწავდა. ჯერ ერთ სახელმწიფო გადატრიალებაზე სანამ ვისაუბრებთ გავრილოვისგან ჯდომი ძალისგან მე მგონი უკვე დიდი უამრავი ადამიანი ფილარმონიის უამრავი ადამიანი არის გაზარალებული, რომლებიც ირაკლი ხალხის იქნებდა ბარიკადად და აბალეთოდიანი აფხაზეთის ომში ძალთვალყურებული ვეტერანის მეორე წელში მოხდილი ორი წლია რა აუცილებლობას ისახავდა რის განეიტრალებას. ირაკლი კიკნაველიძეს მოусმინოთ. პოლიციის თვალს გავუსვათ. ყველა უნდა გავიხსენოთ ვინც და ამაზეა საუბარი არა ერთ წუთით. აი მე მაგალითად ჩემს თანაგუნდელებთან ერთად და მრავალ ათას ადამიანთან ერთად ვიყავი იმ დღეს პარლამენტის წინ, როცა დაიწყო აქციის დაშლა და ვიყავი იქ როდესაც შეტაკება მიდიოდა. ნუ წაღვადგინოთ სურათი, ხო? მინისტრმა გახარიამ თქვა, რომ იმ დღეს 15000 ადამიანი იყო შეკრებილი. მე უფრო ნაკლები მეგონა, მაგრამ დაუჯეროთ მის ციფრებს. 15000 ადამიანია შეკრებილი პარლამენტის წინ მოედანზე. გახარია ამტკიცებს, რომ აქედან დაახლოებით 400 ადამიანი, რომელიც კიბეებზე იყო აგრესიული, ანუ ჩხუბობდა, მათ რაღაც განსაკუთრებული ჯერჯერობით არ გვინახავს და არ მოგვისმენთ, რაღაც განსაკუთრებული ტიპის იარაღები ქონოდათ იმისთვის, რომ პარლამენტში შეჭრილიყვნენ. ძირითადად ეს იყო შიშველი ხელებით ადამიანები, რომლებიც ძალიან ცუდად იქცეოდა ბევრი მათგანი, ჩხუბობდა, იქ ნახეთ პოლიციელების გამოტაცების მომენტი, როდესაც მოდი ვთქვათ, იყო შიშველი ხელები თავიდან, მაგრამ შემდეგ იყო კონსტრუქციებიც კი, გამოყენებული. მოდი ესე ვთქვათ, პარლამენტის ასაღებად ეს კონსტრუქციები რომ და ეს ხალხი გაიშალა შემდეგ ქალაქში. ხო და მივყვეთ მოდი ნელ-ნელა. კარგი, არ არის ახლა ეს ასე არ გვეჩქარება მგონი. თქვენ იცით რომ პარლამენტის ძირითადად შესასვლელი არის ალაყაფით გამოყოფილი, ხო? იქ მრავალი აქცია გამართულა წლების განმავლობაში და არ გვახსოვს ეს მოუყევი ბევრჯერ და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო. აი იმ კიბეებზე არასდროს არ გვახსოვს განსაკუთრებული შეტაკებები, მათ შორის აი ძალიან არც 7 ნოემბერს, არც 26 მაისს. იმიტომ რომ იქიდან პარლამენტში შეღწევა ან რაიმე ტიპის წინააღმდეგობის გაწევა პოლიციასთან, იმიტომ რომ იმდენად მაღალი ალაყაფია, პრაქტიკულად შეუძლებელი. ანუ მარტივად რო ვთქვა, შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ გამოეჩინა გონიერება სპეცსაზმელები, პოლიციელები დაიყენებიან ამ ალაყაფს. ანუ შესაბამისად ნებისმიერი რაოდენობის ადამიანი, თუნდაც 400 რაც ბატონმა გახარიამ დაახასიათა, ხო? თვითონ ამ ალაყაფზე გადამძვრალი არის პოლიციისთვის ძალიან მარტივი გასანეიტრალებელი. ამ დროს ჩვენ რა ვნახეთ? ჩვენ ვნახეთ ამ ალაყაფის წინ, ანუ გაბრაზებული კი ბატონო, დაუშვათ რაღაც ტიპის პატარა ორგანიზებული ჯგუფებიც იყო. ამ ჯგუფების წინ დააყენეს სპეცსაზმელები და მისცეს ადამიანებს სპეცსაზმელებისთვის ხელის მოკიდების საშუალება. აი ეს არის პირველი საფრთხე, როდესაც აი ამ პოლიციელები თავიდან პოლიცია. თავიდან პოლიცია მით უარესი. დაგეგმილი პროვოკაცია იყო ეგ? არა პროფესიონალიზმი იყო. არა, თუ შეიძლება მივალ ბოლომდე, ხო? არა პროფესიონალიზმი იყო მაგის გაკეთება. მიყვები ამბავს ურალ და ყვები ამბავს ზამშვიდად. შემდგომ როდესაც დაიწყო დარბევა, აქ წყლის ჭავლზე ისაუბრეს. არა, წყლის ჭავლი ქარ ყოფილა, როცა პირველი გაზის ჭურვები ისროლეს და პირველი გაზის ჭური მოხდა აი ეს ძალიან უშუალო შენობა რო დგას პირდაპირ შევარდიანი რუაზის ვითომზედ. აი იმ შევარდეს მოხდა პირველი გაზის ჭური. ანუ პირველი გაზის ჭურვები ჩამოიყარა არა იქ, სადაც თუნდაც აგრესიული ადამიანები იყვნენ, ანუ კიბეებზე, ანუ რომლებიც ცდილობდნენ შიგნით შეღწევას. გაზის ჭურვები ჩამოიყარა რუსთაველის გამზირზე, სადაც იდგნენ მშვიდობიანი ადამიანები, სრულიად მშვიდობიანი ადამიანები. ამის შემდგომ ამ გაზის ჭურვების ჩამოყრის მერე პოლიციელები გაჩერდნენ და დაახლოებით 20 წუთში დაიწყეს ისევ ხელახლა, ანუ სპეცსაზმელებთან ერთად უკვე ამ კიბეებიდან ჩამოსვლა და რეზინის ტყვების სროლა. ამ მოედანზე ამ დროს დაახლოებით იყო 10000 ადამიანი, კი ბატონო 15000, როგორც ბატონი გახარია ამბობს. ოღონდ
აი ამ პირველი გაზის ჭურვის გასროლამდე 5-7 წუთით ადრე პრემიერი ბახტაძე გამოდის ტელეეკრანებზე. კი ბატონო, ჩემთვის პრემიერი ბახტაძე ბევრს არაფერს არ წარმოადგენს. მართლა ნომინალურ ფიგურად მინაჩნია. მაგრამ ხო პრემიერ-მინისტრი ქვია, ხო? და როცა გამოდის პრემიერ-მინისტრი და ამბობს, რომ ჩვენი გუნდის სტილი არ არის რეზინის წყობის და გაზის ჭურვების გამოყენება. რას ნიშნავს ეს? რომ არ ვაპირებთ ამის გაკეთებას, ხო? თუ ანუ იმ 5-7 წუთში გადაწყდა პარლამენტის აღების ამბავი, თუ ეს საშიშროება იდგა პრემიერ ბახტაძეს ხო უნდა ეთქვა, რომ ჩვენ შეიძლება ეს გამოვიყენოთ. ჩავთვალოთ, რომ ადამიანი, რომელიც რუსთაველზე დგას, ან სახლიდან უყურებს, ან მიმდებარე ქუჩებზეა და ტელევიზორში ხედავს პრემიერ-მინისტრს, რომელიც მსგავს რამეს ამბობს. რისი სიგნალია ეს იმ ადამიანისთვის? ვარანაირი დაშლა არ მოხდება. ანუ რა საფრთხე არ ემუქრება, ხო? მე მგონი ლადო ერთი წამით მე მგონი ზუსტად აი ამ აქცენტთან დაკავშირებით რას გეუბნები და რას პასუხობ ხა? აი კარგი თემა დაიწყე მე მგონი ყველა ვაცადევნებდით რომ ყოველწლიურ რეჟიმში იცლებოდა სიტუაციაო ეს იყო ბახტაძის გამოყენება დღეს ზუსტად ამას ადრი სადაც აღხილები ხმოვანი შეგიძლიათ გითხრათ? მე უბრალოდ იმ კიბეებზე კი არ ვიყავ. ჩემ ერთი ადამიანი ჩემ მეგობრებთან ერთად ერთი ადამიანი აი მოქალაქეები ვიდეო დავასრულებ პირველი რამური როდესაც გაიშოლა მანქანას უყენია გაპარაკე ახლა მანქანა გამოვიდა რაგბების მე თქვენი კი ყავი ეს ცოტა გვიანი ხო და მე ვიყავი და მეუბნები და რეზინის როცა უკვე გაფრთხილებს არ ქონდათ რატო არ ქონდათ გაფრთხილებს როდესაც გამზირზე ყოფ ადამიანებს გამზის ჭურვები დაეწუდგია გამზირზე ყოფ ადამიანებს გამზის ჭურვები დაარქვა და გაფრთხილების ვალდებულება არ ქონდა მაგას ქონდა თავის სახს და გამზირზე რა ახსნა ქონდა აბა ის სახს და ქონდა რომ ზუსტად უსაფრთხო ადგილას ისროლეს და არ ისროლეს იმ ადგილას სადაც უსაფრთხო ადგილას სადაც ხალები ბავშვები მოხუცები იდგნენ სადაც ჩვეულებრივი ადამიანები იდგნენ რომლებიც ანდრეა კიბეებზე რაც ხდებოდა მადლობთ ანდრეას მივცეთ შესაძლებლობა გამოეხმაუროს ამ ჩვენს დისკუსიას ანუ აქციის დაშლის და გაფრთხილების მომენტზე მივედით ახლა და ეს დეტალები გასაგებია ასევე პასუხისმგებლობის საკითხი შინაგან საქმეთა მინისტრის ამასაც მინდა შევეხო თავდაპირველად აქციასთან დაკავშირებით გითხარით კი ბატონო ნუ რამოდენიმე მომენტი არის და ეხლა მინდა ზოგადად დეტალურად გამოეხმაურო რამოდენიმე მნიშვნელოვან პასაჟს ჯერ ერთი 7 ნოემბრის 26 მაისის თუ 20 ივნისის შედარება ზოგადად ეს აქციების ნუ სისულელე მგონია და ფარისეულობა მგონია მით უმეტეს ჯერ არ დამისწრე შეინახეთ ეგ მე შეგიძლიათ ჩამერყოთ 7 ნოემბრის და 20 ივნისის შედარება მგონია ფარისეულური და რატო 7 ნოემბრის აქციის დარბევა დაიწყო დილის 8 საათზე თუ კარგად გახსოვთ როდესაც მშვიდობიან მანიფესტანტებს ემაებში ეძინათ რა ქვია კარვებში ხო მოშიმშილებს და ასე შემდეგ და ეხა ამ ორი მიტინგის ერთმანეთთან შედარება არის ფარისეულობა და მეტი არაფერი ეს ერთი მეორე ჩვენ როდესაც საუბრობთ სახელმწიფო ინსტიტუტების შტურმზე ერთი მხრივ ეს არის იგულისხმება აქ პარლამენტი როდესაც ნიკამელიამ განაცხადა რომ შევიდეთ იქ ვითომ მშვიდობიანი რა ქვია მიზნებით და ხელება აწევდა და რაღაცა ნუ მშვიდობიანად პარლამენტში ეს რას ნიშნავს კაცო დასათვალიერებლად დასათვალიერებლად ხო არ ეპატიჟებოდა რა უნდა და პარლამენტში რა უნდა და ისთვის გავრილოვი გავრილოვი 2 საათი წასული იყო საქართველოსთან გავრილოვი მოიყვანეს ახლა წავიდა ერთი ის არის რომ არ ეპატიჟებოდა იქ არაფრის დასათვალიერებლად ნიკამელია და მეორე იქ რომ შესულიყო მომიტინგეები მათ შორის პარტიული აქტივი ნიკამელიასი და ნაციონალური მოძრაობის მოხდებოდა პარლამენტის პიკეტირება და შესაბამისად შეუძლებელი გახდებოდა შემდგომ დღეებში პარლამენტის მუშაობა ეს როდესაც მე გეტყვი იმ ალაკავს კარები არა გაჯეთის ციხეა ვეში ხო კარები იკეთება და იღება მე გეტყვი მე პარი რომ როდესაც დააკავებდნენ ხალხს იმ კარით შეყავდათ პარლამენტის დაკავებულ რომელიც იკეთებოდა და იღება მე დავიწყე და ეხლა როგორ თქვენ შეგვიძლიათ ისე შეგაწყვეტებთ უკან ხო კაი მეორე როდესაც არის სახელმწიფო ინსტიტუტებზე შტურმის მიტანის ცდელობა პარლამენტი საერთოდ გვერდზე რომ გადავდოთ პოლიცია არის ჩვეულებრივი სახელმწიფო ინსტიტუტი ჩვენ ვნახეთ პოლიციაზე თავდასხმა მათ შორის გატაცებული ფარები იმიდან რა ქვია კორდონიდან გამოყვანილი პოლიციელები ხალხის მასაში და ასე შემდეგ რაც რასაკვირველია თავიდან ბოლომდე არის სახელმწიფო ინსტიტუტზე უკვე დადგენილი ფაქტი რომ მოხდა შტურმი ამ შემთხვევაში პოლიცია
პოლიცია. და პოლიციის სამოქმედო, ასე ვთქვათ, არეალი მაშინ იწყება, როდესაც სახელმწიფო ინსტიტუტზე შტურმი ხორციელდება, პარლამენტი კიდევ გეუბნებით ერთხელ გვერდზე გადავდოთ და მხოლოდ ის იყო, ასე ვთქვათ, საკმარისი ძალის გამოყენებისთვის, რომ პოლიციაზე მიიტანეს შტურმი მომიტინგეებმა. ეხლა აქ რასაკვირველია მშვიდობიანი მომიტინგეები. გაფრთხილების მომენტზე მინდა ერთი რამ თქვა. იქ შეტაკებები იყო გარკვეული ინტენსივობით, ანუ იყო შეტაკება, მერე იყო რაღაც პერიოდი, როდესაც არაფერი ხდებოდა. ანუ იქ იყო ლუფტი იმისთვის, რომ თუ აქცია შლიდი, გეთქვა მომიტინგეებისთვის, რომ შლიდი ამ დაკავშირებით ეხლა მე აქციაზე არ ყოფილვარ. ეს ადამიანები, ვინც აქციაზე იყვნენ, რომ ჩვენ ესე რა ქვია, არ გაგვიგიაო გაფრთხილებაო. შინაგან საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ჩვენო გავაფრთხილეთ და ყველაფერი იყო. გავიგე, მე რატო უნდა განახოთ? მოთხოვე, რატო გიორგი გახარიას და ის გახარიას. სახელმწიფო იმის რა ქვია ჩინოვნიკი მინისტრი მთავრობის წევრი იძახის ერთს თქვენი იძახით მეორეს ეხლა მე რომელს უნდა დაუჯერო არ ვიცი გახარიას იმჯერა ვიდრე თქვენი ბრიფინგი იწყება შინაგან საქმეთა სამინისტროში მოვუსმინოთ ერთად საქართველოს პარლამენტის წინ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 225-315 მუხლებით გამოძიების ფარგლებში ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობისთვის მოსამართლის განჩინების საფუძველზე კიდევ 4 პირი დავაკავეთ. გამოძიებით დადგინდა, რომ 20-21 ივნის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე განვითარებული მოვლენებისას აღნიშნული პირები მონაწილეობდნენ ჯგუფურ ძალადობაში. სხვადასხვა საგნის გამოყენებით ახორციელებდნენ პოლიციელებზე თავდასხმას და უწევდნენ მათ წინააღმდეგობას. ორგანიზებულად შტურმით ცდილობდნენ პარლამენტის შენობაში შეჭრას. კერძოდ 1992 წელს დაბადებული ბრალდებული პოლიციელების მიმართ გამოირჩეოდა განსაკუთრებული აგრესიით და ცდილობდა მათთვის ფარების წართმევას. ასევე მან ერთ-ერთი სამართალდამცავი კორდონიდან ხალხის მასაში ძალადობით გაათრია. 1979 წელს დაბადებული ბრალდებული ფიზიკურად და სიტყვიერად უპირისპირდებოდა სამართალდამცველებს და აგრესიულად ცდილობდა პარლამენტის ტერიტორიაზე შეჭრას. მან სოციალურ ქსელში განათავსა 20 ივნის პარლამენტის შენობასთან გადაღებული ვიდეო, სადაც ხალხს საგნების სროლით პოლიციის კორდონზე შტურმისკენ მოუწოდებს და სამართალდამცველებს აყენებს სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას. 1996 წელს დაბადებული ბრალდებული სამართალდამცველებს ურტყამდა რეზინის ხელკეთს და შეკრებილებს მოუწოდებდა პოლიციელებზე თავდასხმისკენ. რაც შეეხება 1997 წელს დაბადებულ ბრალდებულს, იგი მოქმედებდა განსაკუთრებული აგრესიით, პოლიციელებს ართმევდა დამცავ ფარებს და ფიზიკურად შეტევას ახორციელებდა მათზე. აღსანიშნავია, რომ აქციაზე ჯგუფური ძალადობის ორგანიზების ხელმძღვანელობისა და მასში მონაწილეობის საქმეზე სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემულია 9 პირი, მათ შორის საქართველოს პარლამენტის წევრი ნიკანორ მელია, რომელსაც ბრალი ედება ჯგუფური ძალადობის ხელმძღვანელობასა და მასში მონაწილეობაში. შინაგან საქმეთა სამინისტრო დანაშაულში მონაწილე სხვა პირების იდენტიფიცირების პროცესს ინტენსიურად აგრძელებს. მტკიცებულებების მოპოვებისთანავე გაგრძელდება ქმედებებზე შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გათვალისწინებით გამოძიების შედეგების შესახებ საზოგადოებას ეტაპობრივად მივაწვდით ინფორმაციას. გმადლობთ. ეს იყო ბრიფინგი შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჯგუფ ორ მუხზე იყო ლაპარაკი. მოდი თქვენ დაასრულეთ თქვენი სათქმელი და შემდეგ ბაჩანა შენგელიას მინდა ორივე მუხზე ვკითხო. ეს არის ერთი ჯგუფური ძალადობა და მეორე ამბოხის, ანუ 315 მუხლი. ხო. კითხვიდან რომელიც დავუსვით, დანარჩენი ერთი გახარიას პასუხისმგებლობის საკითხი, ანუ დანარჩენს მე მგონი გავიცი პასუხი. გახარიას პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით, ანუ ძალიან მარტივად არის საქმე. ერთის მხრივ გახარია და მისი მომხრეები ამბობენ, რომ ის აქცია იყო დასაშლელი და მეც ვემხრობი ძალადობრივი აქციის დაშლას, ეს ერთი და მეორე და ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ ხო არ გვავიწყდება, რომ გახარიათი და ზოგადად 20 ივნისით დილიდან დაწყებული საღამოთი დამთავრებული ყველაფერი არის ქართული ოცნების პასუხისმგებლობის საკითხი. ტვირთი, რომელიც არის 20 ივნისის სახით არის თავიდან ბოლომდე ქართული ოცნების პასუხისმგებლობა. შესაბამისად, არჩევნებზე, რომელიც ჩატარდება 2020 წელს და ჩატარდება პროპორციული წესით, ქართული ოცნება უნდა გავიდეს ამ ტვირთით. ეხლა გახარიას გადადგომის მოთხოვნა სამართლებრივი ნაწილი ჩამოწვა რამდენადაც
გახარიას ტვირთი, რომელიც არსებობს მოსახლეობის ერთ ნაწილში, მაგალითად ამ ადამიანებისთვის და სხვა მათი მომხრეებისთვის, არის ქართული ოცნების კისერზე. შესაბამისად, როდესაც ჩატარდება არჩევნები, საქართველოს მოსახლეობა მათ შორის არჩევნებამდე სამართლებრივი ნაწილის გახარიას მომხრეები და მოწინააღმდეგეები ასევე არსებობენ ადამიანები, რომლებიც გახარიას გადადგომას კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან და შესაბამისად ეს ყველაფერი გაირკვევა არჩევნების გზით. რაც შეეხება ეხა მეორე ნაწილს პასუხისმგებლობაზე რო ვახსენეთ და აი გახარიას შემაში რა ქვია პირობებში გამორიცხულია თურმე იმას რა ქვია გამოძიების სწორად წარმართვა. ეს ეხა ერთის მხრივ ლოგიკური ეჭვი არსებობს რომ შეიძლება რაღაცა ინტერესთა კონფლიქტი იყოს, მაგრამ ეხა თქვენ როგორ გონიათ რომ გახარია თუ გადადგება თანამდებობიდან ან იმას რა ქვია უფლებამოსილებას შეწყვეტს, მაშინ თუ დასჯიან გახარიას? ანუ ეს ხო სისულელე არის ეხა გამოძიება წავა იმ გზით, როგორითაც უნდა წავიდეს. გახარიას ყოფნის ან არ ყოფნის პირობებშიც კი. ეს არის რეალობა და სხვა რეალობა არ ჩანს. და თავარი არის ის რომ რუსთაველზე შეკრებილი ადამიანები, რომლებიც ძირითად შემთხვევაში წარმოადგენენ პარტიულ აქტივს, მათთვის მნიშვნელოვანია როგორ არა მე აქციაზე არ ვარ ნამყოფი არ არის არაერთი პარტიული არის ერთ-ერთი ორგანიზატორი. მათ შორის ლიდერები და ახალგაზრდული აქტივისტები. გავიგე ვიცი რომ ზუკა ძალიან კარგად გასაგები არის. მე სხვებზე არის ყველა სხვა ვიზახი ხა ვიღაცები არიან იქ ჩვეულებრივი აქციაზე არ წამოვა მაგალითად ბევრი მიზეზის გამო და მაგასაც აუხსნე. ხო და ხოლმე ნახოთ რაც არის აქტივი რომელიც დგას რუსთაველზე მათთვის მთავარი ამოცანა არის რომ ერთ-ერთი ძალიან ძლიერი და გავლენიანი მინისტრი რამენერად დააზარონ და ჩამოაცილონ მთავრობას და მმართველობას. მადლობთ. ზუკა, ოდნავ მოგვიანებით მე მოგცემთ ამაზე გამოხმაურების შესაძლებლობას. ბაჩანას მინდა ვკითხო ორივე მუხლთან დაკავშირებით სამართლებრივ საფუძვლებზე. 225 მუხლი. გადაგებით უკაცრავად. ამდენი 25 წლის მანძილზე ერთხელ მოსულიყავი და გენახათ. რამდენი ადამიანი დგას იქ და ვინ არის ბადროვად თუ შეიძლება ერთმანეთს პატივი ვიცეთ და მოусმინოთ და მეორე 300 მეთხურამდე ის რომ იქ ძირითადად პარტიული ირაკლი უკაცრავად. ჩემი შეფასებით პარტიული აქტივი დგას ახლა ეს არის ჩემი შეფასება. რომლის ინტერპრეტაცია უმარს მივცეთ შესაძლებლობა ამოცა თავისი აზრის სუბიექტურია მეორე ნაწილში ანდრეა უკაცრავად მომისმინეთ მეორე ნაწილში ჩვენ ამაზე კიდევ ვილაპარაკებთ მეორე ნაწილში ფაქტობრივი უზუსტობა ვერ იქნება შეფასება. ფაქტობრივი უზუსტობა ვერ იქნება შეფასება. შეუძლებელია. ერთმანეთს პატივცეთ მოусმინოთ როცა არის სუბიექტური არის ხო ასე არის ელემენტარული და შესაბამისად ჩემი სუბიექტური შეფასებით იმ აქციაზე დგას პარტიული აქტივი. ფაქტი როგორ შეიძლება სუბიექტური შეფასების საკითხი იყოს? ანუ ადამიანი პარტიული არის შეფასებაზე ხო არა გამარჯვებული იქნება თუ არა? არ არის ხო? უკაცრავად თქვენი შეფასება ხო არ გაქვს პარტიულ აქტივს? ან არის ან არ არის? ფაქტია ხო? აგროვოთ ერთმანეთს პატივი ვიცეთ ერთმანეთს უკაცრავად ასე არ გამოვა მსჯელობა არ არის. გასაგებია თქვენ ამაზე ახლა აქ ვერ შეთანხმდებით. ბაჩანა შენგელიას მოусმინოთ სამართლებრივ საფუძვლებზე გკითხეთ მე როგორც ჯგუფური ძალადობის ნაწილში ასევე ამბოხის ნაწილში. მოგესალმებით. პირველ რიგში სანამ სამართლებრივ შეფასებას გავაკეთებ, მე გეტყვით რომ მე არა ვარ პოლიტიკოსი, მივეცდები რომ სამართლებრივად და ფაქტებზე ვისაუბრო, უბრალოდ მცირედი დეტალი მინდა აუცილებლად რასაც უნდა გავამახვილო ყურადღება. ტელემაყურებლებმა კარგად იცის რომ მე უკვე 7 თვეა და ეს ტელევიზია TV პირველივე დღიდან ამ საქმეს ძალიან დეტალურად მიყვება და აშუქებს. მე ვარ ირაკლი ზაიაშვილი, რომელიც 7 თვის წინ ჩემი მოსაზრებით და მტკიცებულებებით, რომელიც 2000 გვერდამდე მაქვს უკვე და აქ არ საუბრობ რამე ჩემს სუბიექტურ მოსაზრებაზე, პოლიტიკურმა დევნამ შეიწირა და დღემდე 7 თვე გავიდა და 8 თვე ხდება უკვე აგვისტოს დასაწყისში და მე მიუხედავად იმისა, რომ გამოძიება დაწყებულია, არ გვაქვს არანაირი კონკრეტული პასუხი, იყო დანაშაული თუ არ იყო დანაშაული. ამიტომ გამოძიებასთან დაკავშირებით მე საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი
რა ხდება, როდესაც გამოძიების პროცესში რჩება თანამდებობაზე ის ადამიანი, რომელიც არის მთავარი ეჭვმიტანილი საქმეში. ჩვენ საქმეში იყო მთავარი ეჭვმიტანილი ბატონი მიხეილ ბატიაშვილი, რომელიც დღემდე რჩება თანამდებობაზე და ყველა ის თანამდებობის პირი, რომელსაც ის ხელმძღვანელობს, არიან მონაწილეები ჩემი მოსაზრებით და ფაქტებით ამ საქმის, რჩებიან თანამდებობაზე და შესაბამისად არც ერთი ნაბიჯი წინ გადადგმული არ გვაქვს ამ საქმეში. ისევე როგორც დღეს ამ საქმეზე გამოძიებას, როგორც ბატონმა გახარიამ ბრძანა თვითონ აწარმოებს გამოძიებას და თვითონ არაპირებს გადადგომას, სანამ ამას არ გამოიძიებს და მე მინდა ერთი დეტალი გავიხსენო, რომ 2019 წლის 7 თებერვალს, როცა საკომიტეტო მოსმენა ჰქონდა ჩვენ საქმეზე, ბატონმა ბატიაშვილმა თქვა ესეთი რამე, რომ მე ვიღებ სამართლებრივ და მორალურ პასუხისგებლობას იაკერზაიას საქმეზე. რატო ვავლებ ახლა ამ პარალელს და დარჩა თანამდებობაზე და დღემდე რჩება მოგეხსენებათ. რამდენიმე დღის უკან განაცხადა იგივე ბატონმა გახარიამ და თქვა, რომ ის იღებს ყველანაირ პასუხისგებლობას ამ საქმეზე და რჩება თანამდებობაზე. იმ დროს ამ საქმეშივე, ჩემ საქმეშივე არის ჩემი მოსაზრებით ბრძანების გამცემი და დავალების გამცემი ბატონი გიორგი გახარია, რომელმაც დაურეკა შინაგან საქმეთა მინისტრს, უпростоრად განათლების მინისტრს და სუგდიდში წინასაარჩევნოდ დაავალა, რომ ერთ-ერთი სკოლა, მე-6 სკოლა შეემოწმებინათ, რადგან არ იყო ის მათიანი და სამსად დაესაჯათ და გაეთავისუფლებინათ სამსახურიდან. ზუსტად ამ ამბების შემდეგ იგივეს ამბობს ბატონი ბატიაშვილი, რასაც დღეს ამბობს ბატონი გახარია. ძალიან ნაცნობი სცენარია ეს ორი და ვფიქრობ, რომ ეს არის ამ ორი მინისტრის ძალიან გამაერთიანებელი, როდესაც პასუხისგებლობა არის ქართული სიტყვა და ნიშნავს რაღაც კონკრეტულ ქმედებას ჩადენილ დანაშაულზე ან შეცდომაზე. შინაარსისგან დაიცალა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პასუხისგებლობა ნიშნავს, რომ რაღაცა პასუხს მე ვაგებ ან მორალურს ან სამართლებრივს ან რაღაცა ადამიანურს ან სხვა. ორივე ადამიანი მხოლოდ სიტყვებით შემოიფარგლა და ყოველგვარი შინაარსით ეს პასუხისგებლობა არის დაცილი. ეხლა რაც შეეხება გამოძიებას და თქვენ თქვით ერთ-ერთმა გამოსვლმა, რომ რატომ უნდა გენდოთ თქვენ ადამიანებს, რომლებიც დგავართ ამ მიტინგზე და მე აქციაზე და მე პირველივე დღიდან 20 ივნისიდან ვდგავარ იქ, რატომ უნდა გვენდოთ ჩვენ? მარტივი ტესტია ძალიან. არა, თქვენ ბრძანეთ, რომ არა, გახარიამ გადაფრთხილად გენდობით. გახარიას ვენდობთ, ერთი გასაგებია. ნუ შემაწყდა ძალიან გთხოვთ, მოკლედ დავეორეს. მე ჯერ ადამიანი დავაცავ. მე არ ვიყავი და როგორ უნდა ვთქვა ეხლა ანიში მინისტრის ხო ჯერა. კი ბატონო, ერთი წამით, ანუ თქვენ ბრძანეთ, რომ გია ერთი წამით ბოდიში რა ძალიან გთხოვთ არ დავასრულებინოთ გთხოვთ დავასრულებინოთ და შემდეგ გია ორი წამით რეკლამის დრო გვიწევს არ მინდა რომ დრო დავკარგოთ აი ამ კამათში დავასრულებინოთ არა კითხვას მე დაგისვა უბრალოდ მე მაინტერესებს და ჩემ მხარესაც თხოვ რომ უბრალოდ არ ჩავეჭრათ რომ ორი წუთით დავასრულებ როდესაც ვის უნდა ვენდოთ ხომ აქ ამ შემთხვევაში ბატონი გიორგი გახარია არის მხარე ის არის შინაგან საქმეთა მინისტრი, იმ პოლიციელების მინისტრი, რომლებმაც სავარაუდოდ ჩაიდინეს დანაშაული 20 და 21 ივნისის ღამეს. შესაბამისად, მისი ყოველი წინადადება, მისი ყოველი სიტყვა არის ყოველთვის სუბიექტური ადამიანის აზრი, ეს არის ფაქტი და ის, როდესაც ამბობს გამოძიებაზე, რომ მე გამოვიძიებ და მე დავტოვებ თანამდებობას, ბუნებრივია და თან ამბობს, რომ გამოიყენეს ლეგიტიმური და პროპორციული ძალა, ეს არის უკვე შეფასება და მისი ქვემდგომი ადამიანები შემდგომ ამ შეფასებას ბუნებრივია ვერ გაექცევიან. ყოველთვის შეეცდებიან, რომ ეს დაიცვან და ეს განაჩენი საბოლოო ჯამში დააყენონ 315 და 225 მუხლებით. ეხლა კითხვას რაც შეეხება ვახო შეკითხვას, ძალადობა, ჯგუფური ძალადობა და სახელმწიფო გადატრიალება. ორივე ეს დანაშაული ანუ იურისტებს მოეხსენება და ყველა მიცის რომ დანაშაული შეიძლება არსებობდეს განზრახი და შეიძლება არსებობდეს გაურთხილებელი დანაშაული. ძალადობა ჯგუფურად და ასევე გადატრიალება განეკუთვნება განზრახი დანაშაულების კატეგორიას, ხო? ამაში დამეთანხმებით აქ შეუძლებელია ადამიანმა შემთხვევით ძალადობა ან შემთხვევით სახელმწიფო გადატრიალება მოახდინოს, ხო? აქედან გამომდინარე
თუ შეფასება კეთდება, რომ ის აქცია იყო ძალადობრივი, აქ არ შეიძლება გაიმიჯდოს იმ აქციის სხვა მონაწილეები, რომ წინ ვიღაცეები ორი ადამიანი იდგა და თუ ეს იყო სახელმწიფო გადატრიალება, იქ მონაწილე პირები არ იყვნენ სახელმწიფო გადატრიალებაში მონაწილეები. როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ნაწილი პოლიტიკოსების იყვნენ ამ ძალადობის და ამ გადატრიალების ხელმძღვანელები, ეს გამოდის და ნიშნავს, რომ ყველა იქ ყოფი ადამიანები, მათ შორის მეც, ზუკას, ყველა აბსოლუტურად ვინც აქ ვართ, ყოფილვართ მაშინ გადატრიალების და ძალადობის პოლიტიკური შეფასება ამ სამართლებრივ ნაწილს ხელისუფლების, როდესაც ხელისუფლება ამბობს, რომ გულწრფელი პროტესტი გამოყენებული იქნა. აი ზუსტად ამაზე გავაკეთებ აქცენტს. ამაზე გავაკეთებ და ბოლო ერთი წინადადებით და რეკლამაზე უნდა გავიდე. ერთი წინადადებით დავასრულებ. შესაბამისად ეს მოწოდება, ეს თქმა რომ ნაწილი პოლიტიკოსების აკეთებდნენ ამას და სხვა დანარჩენები იქ იყვნენ შემთხვევით მოხვედრილი, ეს საბოლოო ჯამში მიდის იქითკენ, რომ საბოლოო ჯამში ხელისუფლება შეეცდება, რომ მთლიანად ეს აქცია და ყველა ის აქციის მონაწილე შეფასებით გამოაცხადოს ძალადობრივი აქციის მონაწილედ და სახელმწიფო გადატრიალების მოსურნედ. ამიტომ მე თქვენს და ყველა მოქალაქეს ვთხოვ, რომ არ უნდა გაიყოს ეს არ იყო მე პირადად და ეს ადამიანები ჩვენ არ მონაწილეობდით და ჩვენით მივედით ამ აქციაზე და არავის არ მოუწოდებია. შესაბამისად ამ აქციის ძალადობრივად მონათლა არ გამოვა და მე როგორც წინასწარმეტყველება გეტყვით მე ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას გეტყვით მეორე ნაწილში მეორე ნაწილში გეტყვით ბატონო მეორე ნაწილში გეტყვით ძალიან მნიშვნელოვან განცხადებას რომელიც დღემდე არ გაჟღერებულა აი წარმოვიდგინეთ ყველაფერზე იყო საუბარი მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან რამეს გეტყვით და აი ზუსტად როგორ იყო ეს აქცია და რამ გამოიწვია და როდის მოხდა დაშლა ამაზე გეტყვით და კადრებიც მაქვს წამოღებული რომელსაც ნახავთ ნაწყვეტს და შეგიძლიათ ლოგიკურად ეს ყველაფერი დააკავშიროთ. შესაბამისად მე ვფიქრობ რომ აქცია იყო მშვიდობიანი და შესაბამისად ყველა იქ მონაწილე ამაზე თუ შეიძლება როგორც მითხეს რეკლამაზე გავდივარ საათების ქრონოლოგიით შემთვის რამდენიმე წუთში მე ბოლომდე იყავი და გრძელდება ჩვენი დისკუსია რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით დაგველოდეთ ჩვენ ამავე შემადგენლობით დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში ვერ გავიგე თქვენ უყურებთ ხალხის პოლიტიკას, ჩვენ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში, აქციის დეტალებზე ვსაუბრობდით და ამ საკითხს დავუბრუნდებით. მანამდე ამ აქციასთან დაკავშირებით ზუკა გაკეთდა შეფასება, რომ იქ პოლიტიკური პარტიის აქტივი დგასო, თქვა ანდრეამ და ამაზე გსურდა თქვენ პასუხის გაცემა. მოდით ამით დავიწყოთ, შემდეგ ყველას მოგეცემათ შესაძლებლობა აზრის გამოთქმის. მიმდინარე აქციებზე ნაწილი ესა პარტიის აქტივი ნაწილი ძირითადად არა როგორ არ არის ხა თუ ჩაამატეთ სიტყვა აი არა დამახინჯების ეს სიტყვა რა გაგა ჩაგიმატებია დამახინჯების ძირითადად ნაწილი თქვით ადამიანების ნაწილი რომელიც მოგცემ საშუალებას რომ გამოასწოროთ არასწორი ნათქვა ეს ძირითადად ზუკას შემდეგ ანდრეა თუ კი აი დეტალებს შეგრძნება და აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ძირითადად ანდრეა ეს ხო შენი ნათქვამი სიტყვა ხო არა ძირითადად ნიშნავს უმრავლესობას სხვადასხვა სიტყვა ორ სხვადასხვა შესაბამისად ეს ამბავი ჯერ ერთი არავითარ შემთხვევაში არ გავდა მე კიდე გაკეთდა განცხადება რომ ეს სუბიექტური შეფასება ამაზე ვერ ვიკამათებ არ არის სუბიექტური შეფასება თუ პარტიულ მე გემოვნებაზე გადავდივართ ეგ რეალურად არაფერს არ ცulis და ეგ არც არის ნარატივი რასაც ოცნება ასე აქტიურად აწვება ასე ვთქვათ რომ იქ სხვადასხვა პოლიტიკური წამსი აქვს ადამიანებს არა იქ ზუსტად ხდება მიზანმიმართულად იარლიყის მიწებება რომ ერთ-ერთი კონკრეტული ოპოზიციური ძალის არის ვინაიდან და რადგანაც შემდეგ აქვთ იმედი რომ ამ პოლიტიკური ძალის მიმართ ანტიპათიით განწყობილი ადამიანების ხარდაჭერა შემოაკლდება აქციას იმავეს გაგრძელებაა ჩემი აზრით ეს განცხადებაც რეალურად ამ აქციაზე რაც ხდება ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი წესით რომ ყოველას უნდა უხაროდეს ესეთი პრეცედენტი არის ის რომ მოიძებნა ძალიან ეფექტური თანამშრომლობის მექანიზმები მაგალითად ის რომ არაერთხელ ტრიბუნიდან გაჟღერებული მოთხოვნებისკენ სავალი
გზის მშვიდობიანი და კანონიერი ფორმები და ის მოთხოვნები, რომელზეც შევთანხმდით ყველა ერთად და რაზეც შევძელით, რომ ძალიან ჭრელი და შეიძლება უამრავს ერთმანეთს არც მოწონდეს, არც სჯეროდეს შეიძლება, მაგრამ ფიზიკურად გამორიცხულია რისკები, რომ რაღაცა განსხვავებული ხედვების მიმართ გაიქცეს ისე სადავეები, რომ ამ აქციამ მიიღოს რაიმე ისეთი ფორმა, რომელსაც მისი რომელიმე მხარდამჭერი შემდეგ უკვე აღარ აყვება, რამე თუ იქ არის გაცხადებული ძალიან კონკრეტული მოთხოვნები, რომელიც არ იცვლება, არაფერი ემატება, აკლდება და აი ამ იდეის ქვეშ და ამ მიზნების ქვეშ ვინც არის გაერთიანებული, შესაბამისად უკვე ნებისმიერი არის ცხადია თავისუფალი იმაში, რომ შეუერთეს ამ პოლიტიკურ პროცესს და შესაბამისად არ გამოვა არანაირად იმ იარლიკის მოწმება და ამ გზით აქციის დისკრედიტაცია ნებისმიერ მსვლელს თქვენც შეგიძლიათ ანტისაოკუპაციო განწყობები თუ გაქვთ და თუ არ გინდათ რომ სისხლიანი შესაძლებელი მინისტრი გყავდეს, შეგიძლიათ შემოუერთდეთ, ამის არავითარი პრობლემა არ არის. ეს ერთი და თუ შეიძლება კიდევ რაღაცას ვიტყვი, ხელცარიელი არ მოსულ ვარ თქვენთან, დავარიგე სანამ შესვენება იყო. ეს არის ორი სტიკერი, ყველანაირი გზით ვცდილობთ, რომ ინფორმაცია მაქსიმალურად სიმართლის გავრცელდეს და გავრცელდება იქამდე, სანამ ეს სიმართლე არ გაიმარჯვებს. რუსეთი რომ ოკუპანტია და გახარია რომ უნდა წავიდეს, იმიტომ რომ გვაბრმავებს, გვაყრუებს და გვამუნჯებს. როგორ გვაბრმავებს ეს უკვე პირდაპირ გაგებითაც ვნახეთ აქციის დღეს და ასევე ვხედავთ აი ამ რაღაც რეალობის მოდელირების მცდელობებით და ასევე გვაყრუებს მისი პროპაგანდა ცდილობს რომ სიმართლე ვერ გავიგონოთ და გვამუნჯებს არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უამრავ ადამიანს ექმნება პრობლემა როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში, იმიტომ რომ არის აქციის მხარდამჭერი და ყველანაირი ბინძური მეთოდით. უამრავი არ ერთი საჯარო მოხდა ერთი კერძო. თვითონ ადამიანები და საქართველოს აზრის და გამოხატვის თავისუფლების პრობლემას რა თქმა უნდა. ბატონო, საზღვარს ეთქვი შედი ადამიანო საჯარო მოხელეების გაცხადება ნახე. მე შეიძლება არც ერთი ვინმეს აზრის გამოხმა უნდა და ვინმეს გასაფარებს სიცხვილია მართლა რა ზოგადად ყველაფერს არის კარგად არის გასაგები დღეს აზრის და გამოხატვის თავისუფლების პრობლემა დღეს საქართველოს ის ადამიანები ვერ გამოდიან. მე პირადად ვესაუბრე ბათუმში ადამიანებს, რომლებიც აქციაზე ვერ გამოდიოდნენ და მომიბოდიშეს და მხარდაჭერა გამოგვიხატეს. იმიტომ რომ უმხილდებიან თავისუფლებას. ხოდის ნაციონალიზმს როგორ ვარგედგეს გვერდზე და უფრო ბევრი მოვიდა. ერთი წეგებია, აი მანიპულაციები საშუალებას აღარ მოწევს. თითების შორის გულაპარაკები. მაგის არავითარი მორალური უფლება არ გაგაჩნია. ნურა, შეიძლება უფლება გამაჩინა ეს საკითხი ახლა მომისვიდა. შენ გონი ახლა იქ რამოდენიმე ასეული როდგა ტონი შეარჩიეთ ჩემთან საუბრისას თუ შეიძლება. ოკუპაციის შეგრძნება. ტონი შეარჩიეთ. ტონი შეარჩიეთ. კონსტრუქციულ დიალოგში დავრჩეთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ვიკავებთ ემოციებს. მოღალატე. მოძალადე. დაანებეთ, რა ჩემთან და ჩემ თავის დასრული ადამიანები. ეს არის სიმართლეს ლაპარაკო. და მე ვლაპარაკეთ. მე ვლაპარაკეთ. რა შეიძლება ჩადარი ასე გაზის პრობლემა კაკა. მე არც ერთი პრობლემა არ მქონია. 20-ის და 21-ის 100 ტელევიზია პირდაპირ ეთერში აჩვენებდა. მე არც ერთი ადამიანს არ მქონია. დაწერა ფეისბუქში ადამიანებს. ვინგე მოდიშება შემოგვიყვება არ მოდიოდა. რომი შეეკნეთ კი. ბათუმი შეარჩიეთ. მე მოდიშებიან კი. ჩვენი არ არის. ძალიან აზრის და გამოხატვის თავისუფლება არის აფრიკაში მონაპოვარი. მე ვისი მოპოვებულია? ვისი მოპოვებულია? ბამაშენის და ბიძაშენის გვარებია. აგენტებად რო გამოგიცხადა. საზოგადოების უზრეობას მოეშვით. არ გამოდის ეს რაღაცა ბინძური ტრუკები. ვერ გადავიტანთ აქცენტებს. სხვადასხვა უბედურებების დატოვებისას უბედურების კვალიფიკაცია არ იცვლება. მერაბიშვილი არის მატროსებზე, გახარიაც მიუჭდება. გაზრის და გამოხატვის თავისუფლება ამ ქვეყანაში. არის. შენი პირველი არხის დირექტორობის პერიოდზე ლაპარაკო. რაციონალ მოძრაობაზე ლაპარაკო. ჩემი ერთმანეთ. რა პრობლემაა? შეადარე, ეუთოს დასკვნა შეადარე, მაჩინდელი და ეკლანდელი. არა, შედარება შედარებული, შეადარე, ასები არაფერი ამ შეადარე. ნურჩელი და მართლა. იმ აქციაზე 10000-ობით და 10000-ობით ადამიანი ყოველთვის. იმიტომ კი არა, რომ ვინმეს ანტიკორუფციო ანტიგორაცინობის პრობლემა. ვინმეს პოლიტიკოსები და საზოგადოებრივი მიუღებელი პოლიტიკოსები. ამაზე არ ფიქრობ, 1000-ობით ადამიანი რატო აღარ დგას? არ დაფიქრებულ ხარ ერთხელ. პერმანენტული აქცია საქართველოს ოკუპირებული. თუ ახლა გაიგეთ ოკუპირებული რო არის და ახლა გაგახსენდა პუტინი რო ოკუპაცია. ხო, სად ვიყავით ხანამდე, სადაც საჭირო იყო იქნებით ყოველთვის. 1000-ობით ადამიანი არ დგას და ნუ გიგვირა სადაც ანდრეა გეუბნება და ყველა. არავითარი პრობლემა არ არის, 4 რო დავრჩეთ, მოძალადე და მოღალატე ხელისუფლებას მაინცნებთ თავის ადგილას. მაგრამ ეს აქცია პროგრამის ორგანიზატორები ძალიან დრონიდან გადაღებულ საკითხში. რამის არა უყვებით. ძალიან დიდი ნაწილი პოლიტიკოსები. გავლენა
ენა როგორ მოხდება? არაფერი არის. მაგასაც ნახავთ. სიცხვილია მარტო სიცხვილია თქვენ ვახსენებთ სიტყვას სიცხვილიას. ეს არის კი ლინო ლომჯარიას გაცხადება 10-10 გუში სოფო ვერძეულს გადაუარეთ, სულხასალაძეს გადაუარეთ. დიახ, თქვენაცემში ამის აზრის და გამოხატვის თავისუფლება არის. დიახ, სოფო ვერძეულ რომელიც გუში ყველასთვის მისაღები იყო და იმიტომ რომ გაცხადება გააკეთა. ხელმა საქართველოს გადაუარა. ზოგი ბოტია, ზოგი ვალიკია. მორჩა. კიდე გეუბნები ზუკა. ამ ქვეყანაში აზრის და გამოხატვის თავისუფლების პრობლემა არ არის და ეს ავტომატურად არასოდეს. მათ ეშინია უცხარემავში მაგის ფისულეს აღარ უნდა. თორე ეთერის მერე დავილაპარაკოთ. ერთმანეთს ნუ გადავზრდით რაღაც. რაშვაშია მამაჩემი. შოუს დგა მაკერტი. ნუ გადავზრდით. რა შოუს დგა? რა ეთერის მერე დაბრაზდი აქ. ვისულა და რა შოუს დგა? უზნეობას მოეშინე. მე დაელაპარაკე ნაციონალებში კიდე ეთერის მიგვადა კიდე ეთერისგან და ის რაც მაფრანტის საოკუპაციო მოძრაობა ნაციონალების შოუს გადაახადეთ იქა და პარლამენტის აღება განგრეოს იქა იმაზე აიღო პასუხი გეულო მელია. პატივი ვცეთ. ეხლა კახით ერთი კიდე გეუბნები რა რას ნაუნებს თო პოლიტიკოსები ამ აქციებზე არ დადიან პოლიტიკოსები ამ აქციებზე დადიან და უკვე აღწევენ გეუბნები და აი მაგრამ არ გინდა შეუშვა ადამიანი მოვა თუ არ ჯერავს არ გეკარო დაუზურდები რა მაგაზე არ გეკარო თაბა ნახევარამდე იგნებია მაგაზე დაჭირდება ფიზიკური მობილიზაცია განაგებს რამდენიმე ქვეყანაში ოკუპაციის წინააღმდეგ ანტისაოკუპაციო აქციები მე რო ართავდი და მე რო არის ის არაფერი არის აქციებს მართლე სააკაშვილი არ შეიდგა და რუსტურინეს ფლეროს ურიგებდა კაი არ გინდა დემოკრატიული ტელევიზიის კაცები არ გინდა შემოიყვანა ის არაფერი არის დამთავრდა ეს მაგას უკვე აღარ ჭრიდა ყველა ისტინერვება არის ერთი წამით ჯერ მე ვიტყვი არაფერი არის მის ამ რეჟიმში ერთი მე მეორე შენიშვნის სახით არ ვამბობ უბრალოდ არც დავით ბერძენიშვილია დღევანდელ გადაცემაში არც ლევან ბერძენიშვილი ზუკა ბერძენიშვილი მოვიწვიე როგორც აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი ეს მინდოდა უბრალოდ მეთქვა მეორე მოდი დავაზუსტოთ რა სახის შიშზე არის ლაპარაკი ანუ აქციაზე გამოსulis ეშინიათ საჯარო მოხელეებს თუ სხვებსაც ყველას ასევე ბათუმში მე პირადად მქონდა ურთიერთობა ადამიანებთან როგორც საჯარო სამსახურის წარმომადგენლებთან ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლებთან რომლებიც მოდიოდნენ და მეუბნებოდნენ ყველანაირად გვიჭერენ მხარს ხვენიათ რომ ვერ ახერხებენ იქ მოსვლას მე მეუბნებოდი რომ მათ სამარცხვინო არაფერი აქვს მათ სრული მორალური უფლება აქვს მოურთხილდნენ საკუთარ კეთილდღეობას ისედაც ამ უმძიმე სოციალური ფონის მქონე ქვეყანაში ვისაც რაღაცა სხვანაირად გვაქვს მოხერხებული ის ამბავი რომ თავს შევინახავთ რამაგრადაც არ უნდა ეცადოს სისტემა რომ რაღაცა შემოსავლის წყაროები შეგვიზღუდოს და რამენერად დაგვეშანტაჟოს ისინი მივახცევთ ამ ქვეყანაში იმ რეალობას სადაც სისტემა მართლა გამოხატვის თავისუფლება იქნება შენი ხელშეუხებელი მე არ ამეთქი სამეცნიერებს 25 იანვარს მაშინ არ შეშინები არავის ახლა ეშინია ვინმეს ქვეყანაში მიტინგზე გამოსვლის მოგადამრიე მაშინაც ეშინოდა და ახლაც ეშინოდა გიორგი გენეცველი ამას მეც რამდენი 100,000-ობით მაყურებელი უყურე შვიდნოებერს და ორნოებერს ვიცი გამოვიდა იმას არ შეშინებია რატო გადაგაქვთ აქცენტები ყოველთვის საკუთარი უსაქციელობიდან რაღაცა არ არსებულ საკაშვილს და მაშინ გამოდიოდა ხალხი და დღეს თურმე რატომ გადაგაქვთ აქცენტები რატომ გადაგაქვთ აქცენტები შენ თუ თავში მითხრობ პრობლემაზე ვისაუბრებ იმიტომ არ არის რომ ეშინია და ცხენია და არა მარტო ასეთი უზნეობა თუ მაშინ დაელოდე რამდენი ხალხი მოგივარი კიდე თორე ანტისაოკუპაციო მოძრაობის ზუკა დიდი მადლობა დიდი მადლობა მონოპოლი ანტისაოკუპაციოზე დიდი მონოპოლი ანტისაოკუპაციო დიდი მადლობა გაძლევთ სიტყვას ერთმანეთს მოусმენთ თქვენთანაც გადმოვალ მოდით ერთმანეთს მოусმენთ ერთმანეთს მოვусმენთ თუ ვინმეს ეხლა ეშინია ნოემბერსაც რა ახლაც ეშინიათ რატომ არ გესმით არავის არ ეშინია 100,000 პირადად უნახე ადამიანები ტყუილია მეთქი ეშინიათ მითხრებს ვის ეშინოდა ადამიანო შეგეძლებს თან გინდა რომ გაარკვიო რაღაცა და ყველასთან არ ამბობ გეუბნები მაშინ როცა უმძიმესი რეჟიმი იყო ქვეყანაში მაშინ არ ეშინოდა ადამიანებს აზრის გამოგია ჭანტურიას ვასრებში თან მინდა რომ დროს კარგავ დროს მოვალ თქვენთან ეშინოდე და ეგეთები შეგვერძე კი არავის გვერდზე არ უნდა იყოს შეგვერძე მოსთა თუ ეშინია ვინმე ეს აზრის გამოსვლა თუ ეშინია ის მოახდენს აკვენის ანტიოკუპაცია კარგი ლადო ძალიან კარგი ის ხო ციმშვიდეს ჩვენ კარგავთ ახლა დროს ასე მე ჩვენ ეშინია თურმე და
გია ჭანტურია თანმიმდევრობით ყველას მოგცემ შესაძლებლობას. ყველას მოგცემ შესაძლებლობას აზრის გამოთქმის, რაც უფრო მეც ვიხმაურებთ, მაყურებელი ვერაფერს ვერ გაიგონებს და დროც ნაკლები დარჩება. გია. ერთი ადამიანი გამოიყვანე, ერთი. მოვისმინე, იმიტომ რომ მე არ ვიყავი გადავეხარე და ხისტავე როგორც ვანამერების არავინ არ გამოიყვანო. Facebook-ები გაუქმდა. მოვისმინეთ ორივეს აზრი, დანარჩენს უკვე მაყურებელი გამოიტანს თავად დასკვნას. გია ჭანტურიას უსმენთ ახლა. თუ შეიძლება. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ უკაცრავად გაცხარებისთვის, მაგრამ რთულია ხოლმე ეს სიტუაციებში, ამიტომ მოდიშ გიხდით ყველას. საერთოდ არ მინდა მოვწყდე ამას ყველაფერს, ცოტა სხვაგან მინდა გადავინაცვლო. ორი სიტყვა მინდა ვთქვა იმ ახალგაზრდებზე, ვინც იქ დგანან. ახლა თქმა უნდა, აქ ვიღაცას გონია, რომ რაღაც იმისი აქცია და ამისი, მე საერთოდ მივედი და მითხეს, რომ ზეგ მოგიწევ სიტყვით გამოსვლაო და წამოვედი უკან და დავდექი და ის ზეგ იყო და ნუ ჩავთვალე რა უნდა გამოსულიყავი, მაგრამ ცოტა სხვა რაღაცის თქმა მინდა. იქ დგანან ახალგაზრდობა და 90% იქ არის ახალგაზრდობა, რომელიც იქ დგას. ვინ პარტიას და რომელ პარტიას გულში მატკივროს, ეს უნდა გაირკვეს არჩევნებზე და ამაში შეთანხმდა ყველა იქ აბსოლუტურად მათ არის ძალიან დიდი ბუდიში. ბოლომდე ვიტყვი, ხო ჭემოკა. ხო, არ ჩხუბობ არაფერს არ იმავშობი, ხო? ეხლა მთავარი არის ერთი რაღაცა, რომ ის ფაქტი არის ძალიან მარტივი. მეც ვიყავი მაგხელა და მეც ვიდექი იქ სხვა დროს 18-19 წლის და მახსოვს ის პერიოდი, როდესაც საბჭოთა კავშირი არსებობდა და როდესაც ჩვენ გვეგონა რომ დაინგრეოდა და უფროსთაობას ეგონა რომ არ დაინგრეოდა და იყო ხოლმე ეს მუდმივი ჩხუბი და შეხლა შემოხლა. მერწმუნეთ და ერთი რაღაცა მინდა უთხრა, მე ეხლა ამ შემთხვევაში თქვენ არ გულისხმობთ და მე მგონია რომ არც უნდა გიგულისხმოთ, იგივე სოციალურ ქსელებში ასე შემდეგ გამოსვლები უამრავი ნახეთ ძველი თაობის ხალხი, ვინც რაღაც საშინელებებს იძახიან რომ იქ დგანან ისინი, ნუ იქ პარტიულობის გარდა ნარკომანობას და აცას რაღაცას ასე ვთქვათ აბრალებენ. მინდა ერთი რაღაცა თქვა, ძალიან დიდი ბუდიში დავამთავრებინეთ რა. მიდის ჩვეულებრივად ახალი თაობა მოვიდა, რომელმაც 20-ში თქვა ერთი რაღაცა. მთავარი რამე, რომ მათ არ უნდათ რუსეთი. 20-ში რუსეთმა და ბევრმა რუსეთუმეს ქართველმა გააცნობიერა, რომ მათ მომავალი საქართველოს დაკარგული აქვთ და ეს არის რა თქმა უნდა ძალიან მძიმე პროცესი, ხედავთ რა ხდება ამის გამო რუსეთში და ხედავთ რა ხდება იგივე საქართველოში, ხო? უკვე 7 რეისი დანიშნა, მე მგონი პატრიოტთა ალიანსმა, მე ამდენი ეხლა იქ არიან, მე მგონი მოსკოვში, ხო? აქედან გამომდინარე კიდე ერთხელ ვამბობ, ბრძოლა თუ ვიღაცა ებრძვის და ეხლა გინდათ რომ გადაიტანო ეს რაღაც პარტიული ნაციონალების ისა არ არის ეს მერწმუნეთ ძალიან კეთილად ვამბობ, რომ ვინც იქ აქციაზე იმ აქციის მონაწილეებს ებრძვის მომავალ თაობას, არ მებრძვის მე, არ ებრძვის ნიკამელიას, არ ებრძვის სააკაშვილს, არ ებრძვის ბერძენიშვილებს, არავის არ ებრძვის ეს ომი არის ყველა ვარიანტი დამამთავრებია. ერთი წუთი შეიძლება მე ჩემი აზრი ვთქვა. ჩემი აზრი ვთქვა რა, პოლიტიკურ გეგმებზე საუბრობდით, როცა თქვენ არ მოსავლელად იყო გიგი უკაცრავად იქ იყვნენ პოლიტიკოსები, იქნებიან და ყველაფერი დადგებიან. გეგმავდნენ პოლიტიკურ შეიძლება რომ მომისმინოს სხვა რაღაცაზე ვლაპარაკობდა თქვენ რაღაცა ისე ვიყო რაღაც შემოდით სხვა რაღაცას ვლაპარაკობ შეიძლება საერთოდ სხვა რაღაცას ვლაპარაკობ ცებულები მიჭირდება მაგას აგერ კი დაგვეროსე წერო არის ხო იქ თათბირი ყველას გაქვს თათბირი იყო როდესაც გამოჩე სული რუსეთის არამია მე საერთოდ არის ხო არამესა იდადო მოლაპარაკებაზე შეშვა იყო და იმ მომენტში რუსეთის ანდრეა რუსეთის თემა დამთავრებინეთ რა 20 მის არის ძალიან დიდი ბოდიში დავამთავრე ხელი საქართველოს ხო ისინი ხო ყველა იდექით მარტო თორე უამრავი ადამიანები გაიქ ბევრი ადამიანი 25 დღეში ნოთეს გრძელდება რადო აგერ წეგან გაიხსენა ამდენ წელი ამ პროცესში ერთ ხმაში წყვეტი პროცესი ახლა დამამთავრე ერთ ხმაში ეს არ გამოვა არავის არაფერი არ ესმის ხომ იმიტომ ხართ რომ მაყურებელმა გაიგოს დავამთავრებ გარწმუნებთ რომ არაფერი არ ისმის ახლა ხო შეიძლება დავამთავრე თავი და თავი ამ ყველაფერს იყო 2 წლიანი როგორც ირკვევა ხვეწნა რომ გავლილოს ჩამოსულიყო და რაღაც ნათელი მოეფინა მართლმადიდებლური ჩვენი სამშობლოსთვის კომუნისტ გახარიას სხვა ჩვენ მომწვევებშიც ბევრი ისეთი კომუნისტი იყო 9 აპრილის მერეც რო კომუნისტების რიგებში იყო მაგრამ არ დავკონკრეტდები
და ადამიანი რომელიც იქ მოიყვანეს და დასვეს იქ პროტესტი ამან გამოიწვია და ეს იყო ჩემთვის ძალიან გასახარი. იქ წავედი ზუსტად იმიტომ რომ მენახეთ ახალგაზრდები, ვინც მეც მეგონა რომ რაღაც ცოტა ინტერფერენტულები არიან და გამიხარდა რომ ამდენ ადამიანს აი ესე იმ გავრილოვის იქ ჩასვამ აი ესე აუნთო გული. ეს იყო ჩემთვის გასახარი და მე მგონი თქვენთვისაც გასახარი უნდა ყოფილიყო ერთნიშნულოვნად. კი მაგრამ ძალიან კაი. კიდე ერთ რაღაცას ვამბობ. აი როგორც კინოს შევხედოთ აი ამ ყველა მოვლენას მერწმუნეთ იქ ვინც დგანან ისინი არიან ამ კინოში დადებითი გმირები და დანარჩენები ყველანი ვინც ამას ეწინააღმდეგებით ხართ ამ კინოში ძალიან უარყოფითი პერსონები მერწმუნეთ ბატონო იმ შემთხვევაში მელიას დადებითია დიახ რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში მელიას დადებითია შემდეგ ნიკოლოზე ანდრეა რა თქმა უნდა ვინც იქ დგას ის არის დადებითი პერსონები ყველასთან ოღონდ გასვით წერტილი ხო წერტილს სულ ძალიან მარტივს აქ არის მთავარი ერთი რამე ბოლოს ქართული ოცნებას ქონდა ერთი რაღაცა რომ აი ჩვენ იცით ისინი ვართ რაღაც კეთილები ვართ ცოტა სულელები ვართ მაგრამ აჯიგრები ვართ ეს მითიც რა თქმა უნდა დაინგრა უფრო მეცაც გეტყვით ჩემი ერთი ახალგაზრდა მეგობარი მეუბნებოდა როცა ვეუბნებოდი რომ ეს ხელისუფლება რუსეთ უმეა მეთქი რას ამბობ მითხრა ტელევიზორში ვნახეო ბახტაძეო იძახთაო რომ ჩვენიო კურსი არისო დასავლ ეს ახალი თაობა არის სხვანაირი ხალხო არ არიან ჩვენნაირები ყველაფერში რაღაცას ეძებენ ძალიან მარტივად ჯეროდათ იმისი თქმის მაგრამ გახარიას დაჟდომით ერთ დღეში შეიცვალა ეს ატმოსფერო გავრილოვის ხო ბოდიში ამ მნიშვნელობა პრინციპში ერთი კამანდა ასე ვთქვათ რა თქმა უნდა ვაი უკაცრავად გახარიას შეხებოდი რატო იშლები დევები დამამთავრებინე ამ ომს ეს ახალგაზრდობა იგებს ეს მომავალი თაობა იგებს რაც უფრო მალე წინათხელი თაობა ჩემი თაობაც მათ შორის აი ერთი კითხვა მექნება რა ხელისუფლების რუსეთუმეობასთან დაკავშირებით შეგიძლიათ თუ არა დაასახელოთ ერთი კონკრეტული ფაქტი არ დამიმთავრებია რის მიხედვითაც იკვეთება კონკრეტული ნაბიჯი რომ ამ ხელისუფლებამ გადადგა რუსეთის სასარგებლო და რუსეთის ინტერესების სასარგებლო ნაბიჯი პატრონაჟის აშუაშია ამ ხელისუფლებამ გადადგა თუ არა ერთი ძალიან ნაბიჯი ერთი და შემდეგ ბაჩანასთან გადავდივარ მეგობრებო ასე არ რაღაც არ ვიცოდი გავიგეთ ეხლა ჩამოსულიყო დასვანავი დამთავრებული ამბავია ამიტომ ბაჩანას შემდეგ სხვა ია ევიდენტი გამაგრებული შვიდის განმავლობაში საერთოდ უცნობა მარტივად გეტყვი ესეა მარტივად გეტყვი თუ შეგიძლიათ დაასახელოთ ერთი ნაბიჯი მაინც რის რომელი მითხარი ჩამომითვალე ამ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ ხო ალბათ ახლა გავლენით სამი მითხარი რომ აი კონკრეტულად გადადგა ხელისუფლება რუსეთის სასარგებლო ახლავე მოგახსენებ ერთი ეს ამბები რომ ახლა არ დაწყებულა ამის ისეთ ფაქტობრივი მტკიცებულება ვატიკანში ჩვენი ოფიციალური ერჩის მიერ მოწერილი წერილი სადაც ჩვენ საგარეო უწყებას ეუბნება რომ კრემლის ინტერესის გამტარებელი რუსი პატრიარქი აქ რაღაც გეგმებს აწყობს და ქუცნაშვილი მადლობას უხდის ზუკა ნახე რას რეაგირება არ დამთავრებია ხელისუფლების ნაბიჯი ეხლა ქუცნაშვილი ეს ხატავს მეორე გაზპრომთან დადებული ხელშეკრულება და საერთოდ გაზპრომი რო გვიხსნიდნენ თურმე ეკონომიკის აკეთებდა ამ დრო არ გაზპრომს გაიზარდა ანდრეა სამშელოთ ვამბობ გაიზარდა თუ შემცირდა რუსეთზე დამოკიდებულება ქართული რუსეთში დამოკიდებულება გაიზარდა თუ შემცირდა ბუნებრივი აირის მოხმარებაში გაზპრომი კონკურენცია ანდრეა პოლიტიკურ განცხადებებს თქვენთვის აქვს მნიშვნელოვანი ფასი ანდრეა პოლიტიკურ განცხადებებს თქვენთვის აქვს მნიშვნელოვანი ფასი რასაკვირველი ყველაფერს მნიშვნელოვანი ფასი აქვს მე ჩვენ დავბომბეთ ჩვენივე მოსახლეობა ცხინვალში არ ეს ის სასარგებლო განცხადება ექსპერტები რომ რეზოლუციაში წერია მაგის ლიდერებს ოქროაშვილთან მაგალითად პრობლემა არ აქვს ან აიბასო გუბასტანიკიძესთან პრობლემა არ აქვს პრაქტიკულად იგივე რაღაცებს ვამბობდა ოქროაშვილი 2010 წლის განცხადება არსებობს დღესაც ინტერპრეს ნიუსს ედევს და ამბობს ოქროაშვილი იქ რომ სააკაშვილმა დრო იხელთაო როცა იქ იყო მთელი ლიდერები იქ იყვნენ ჩინეთში ოლიმპიადაზეო და მაშინ შევარდა ცხინვალშიო და მოიცა ნაციონალურ მოძრაობასთან უდგას ეხლა დღეს ეს ადამიანი მათ პრობლემა არ აქვს ამასთან აი ამ თემაში არ გამოვყვებით იმიტომ იმას გავზარიან ეხლა უკაცო სამჯერ გავმეორო იცით და ნაციონალები ბიზნესის იმაში აგდება რო გინდა არ გამოდის ეგ
ასე არ გამოვა მეგობრებო, არ გამოვა. ახლა მაყურებელმა რამე გაიგონოს, წარმოგიდგენია, არა, ახლა ბაჩანას ვაძლევ სიტყვას, ბაჩანას და მერე თანმიმდევრობით ყველას. თანმიმდევრობით, ანდრეა. მე შემიძლია მოვიყვანო ეკონომიკურად. აბუზოზეს გინდება რომ აი სიტყვას მოგცემ და თქვი პროდასალური ნაბიჯები და მაშინ არ აბუზოზეს გადაიღება რომ ეს პაპარია ვერ მოგცემ ამის ეკონომიკის გადაწყვეტა ანდრეა კი ტყუილად რა ხდება ყველაფერი ზეპირად ზეპირად თავიდან ბოლომდე პროცენტებში გინდა თუ ნომინალური ყველაფერი მე პროცენტები საწინააღმდეგო რამე ერთი ადამიანი მაინც გამოვლინდა საქართველოში არ არსებობს ეგ არ გავიგეთ ერთი წამი ძალიან ასე არ გამოვა მე ხა თქვენ ბაჩანას მივცემ სიტყვას ვერ მოგიწოდეთ გამოვიყენე გამოსtildeები ხართ 10 წუთიც არ დაგვრჩა. გამოვიყენოთ რომ გარწმუნებთ მეორე ბლოკში აქ რაც ხდებოდა, მაყურებელს არაფერი არ გაუგონია. აგერ საეთეროში ხალხის მეუბნება რომ არაფერი არ ესმის, რასაც თქვენ ლაპარაკობთ. ძალიან ცუდად არის. მე უბრალოდ პირველი ბრალია, როდესაც გამართ ისე ხუთ ხმაში, რომ მაყურებელს არაფერი არ ესმის და რისთვის ხართ გაცემაში, გააგონოთ მაყურებელს. მართლა აბსურდი გამოდის. უბრალოდ მე 2 წუთით და ვატყობ რომ ხელა აღარ მომიწევს, ამიტომ ვეცდები რომ ჩავატევ ამ 2 წუთში. რაც შეეხება სიტყვის თავისუფლებაზე იყო საუბარი და მე ჩემი საუბარი დავიწყე კონკრეტული ფაქტიდან მოვლენით და მინდა ვთქვა რომ სიტყვის თავისუფლება არ ნიშნავს Facebook-ზე პოსტვას როგორც ბრძანეთ და იმის საუბარს რაც გინდა ხო ანუ სიტყვის თავისუფლება შეიცავს თავის მხრივ ძალიან ბევრ რაღაცას მაგალითად იგივე არჩევანის თავისუფლებას ძალიან ბევრ უფლებებს და თავისუფლებებს რომელიც შედის სიტყვის თავისუფლებაში და ეს არ არის მხოლოდ Facebook-ზე პოსტვა ჩემი კონკრეტული ტრაგედიაც უკავშირდება სიტყვის თავისუფლებას რომელთოდესაც ადამიანს შეწოლა იმიტომ განახორციელეს რომ ის უბრალოდ არ მუშაობდა კონკრეტული პარტიის და საერთოდ არავის ასარგებლოდ და ამ ადამიანისვე აქციაზე სადაც ვითხოვდით მხოლოდ და მხოლოდ გამოძიების დაწყებას ერთადერთი მოწოდება ჰქონდა ხელისუფლების მიმართ გამოძიების დაწყება და ამ ადამიანის აქციაზე ეგრეთ წოდებულ აქციაზე იმიტომ რომ ოჯახი ვითხოვდით გამოძიების დაწყებას წინა დღეს ყველა სკოლაში ზუგდიდის ყველა სკოლაში დაიბარეს ხელმძღვანელები და დირექტორები და უთხრეს რომ არც ერთი ადამიანი არ მისულიყო აქციაზე ეს არ არის სიტყვის თავისუფლება და არც ის არ არის სიტყვის თავისუფლება როდესაც ზუგდიდში წინა საარჩევნო და კადრებით ნახეთ როდესაც ადამიანებს ლამის იტაცებდნენ და წერებია რომ ადამიანიო ყველაფერი გავაკეთოთ მათ შორის მოვიტაცოთ ხო სიტყვა Facebook-ზე ყველაფერს დავწერთ მაგრამ შეიძლება ამ დაწერილის გამო ჩვენი სიცოცხლე შეიწირონ და ეს არ არის სიტყვის თავისუფლება ამიტომ მე ჩემი აზრით აქ ჩვენ ქვეყანაში არ არის სიტყვის თავისუფლება და ყველაზე მძიმედ ეს მე თვითონ გამოვცადე და ჩემმა ოჯახმა ეხლა რაც შეეხება უბრალოდ რადგან შანსი მაქვს ერთი წუთით ვეცდები რომ ჩავატიოთ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ეს ეხება 20 ივნისის ღამეს პირველ გასვლამდე რამდენიმე წუთით ადრე, როდესაც გაისროლეს გაზი, ეს ეგრეთ წოდებული ცემსადენი გაზი, რომელიც მე რამოდენიმე ჯერ მივიღე და ამიტომ დაახლოებით ცოტა ადრე 3 საათისთვის დავტოვე აქცია. რამდენიმე წუთით ადრე რა ხდებოდა? რა თქმა უნდა, ყველას აქვს უფლება რომ დაიჯეროს ან არ დაიჯეროს, უბრალოდ მე იქ ვიყავი პირველი წუთიდან 3 საათამდე, ამიტომ გეტყვით 20 წუთით ადრე აქცია სტროლამდე რა მოხდა. იყო ესეთი სიტუაცია, რომ არ იყო მიკროფონი, იყო ცუდი მეგაფონი, იყო წინა რიგებში, ჩემგან წინა რიგები იყო სუპირველი რიგი დაახლოებით 10 მეტრის სიშორეზე, ამიტომ მე იქ უშუალოდ წინ არ ვიდექი, მაგრამ 10 მეტრი მაშორებდა და ხედავდი, რომ ჯიკაობა იყო, რამდენიმე სპეც რაზმელიც გამოიყვანეს აქედან და სრულიად უნებელი, რა ვიცი, მე რაც დავინახე, ყველა სრულიად უნებელი წავიდა და რაღაც მომენტში დაიწყო ზუსტად საუბარი იმაზე, რაც უწყვეტ კადრებში ჩანს და ამას ჩემი დამატებითი მტკიცება არ ჭირდება, რომ დაიწყო საუბარი პრემიერთან და
შინაგან საქმეთა მინისტრთან შეხვედრაზე დაიწყეს ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს ლიდერებმა ამაზე საუბარი. ამ მომენტში ამ მათ გადაწყვიტეს და ჩემი თვალით ხედავდი და მესმოდა რომ ადამიანებმა გადაწყვიტეს რომ შეეკეთებინათ, ანუ იქ იყო მელია საუბარი ზუსტად რომ დინამიკები გჭირდება რომ ხალხს გავაგონოთ სად მივდივართ, სხვათა შორის ჩემი ვერსია და სურვილი იყო რომ იქნებ პირდაპირ ეთერში მოხდეს ეს შეხვედრა, მაგრამ ნუ მოკლედ ვიღაც ადამიანი მოვიდა რომელიც ეძებდა შნურს ამ დინამიკისკენ და უნდოდა ხმის აღდგენა და ალბათ ლიდერებს ზოგადად ოპოზიციის და იმ აქციის მე ამას ხას უსვავ რომ იმ აქციას ჩემთვის ლიდერი არ ყავდა. მე არავის მოწოდებით არ დავდიოდი არც ერთი მიმართულებით, მაგრამ ოპოზიციის ლიდერები იქ იდგნენ. ამიტომ მე გავმიჯნავ ოპოზიციის ლიდერების პოზიცია იყო რომ ხალხისთვის ეცნობებინათ რა ხდება, სად მიდიან, რატომ მიდიან, ამიტომ გადაწყვიტეს შეკეთება დინამიკის და ამ დროს კაბელები შეკეთება და რაღაცა ხდებოდა, ჯიკაობა და ჭიდაობა არ იყო ამ მომენტში, როდესაც და მე მაქვს პატარა კადრი, რომელიც ამოვიღე იმედიდან, რომელსაც აქ დამონტაჟებული 6 წუთიანი კადრი და თქვენ ალბათ ყველას გახსოვთ, რომ პარლამენტის სვეტებზე, აი ზემოთ მეორე სართულზე იდგა ერთი ადამიანი, რომელიც კამერით იღებდა ყველაფერ ამას, რაც აქციაზე ხდებოდა. ჟურნალისტებს ალბათ ეხსოვებათ, რომ პარლამენტის მხარეს იდგა და აქეთ უღებდა ხალხს კამერით. იმ კამერას აქვს სხვათა შორის გადაღებული, რომ აი ამ სიწყნარეში, როდესაც წუთიერი, რამდენიმე წუთიერი სიწყნარე იყო და მე არ ვამბობ, რომ ჯიკავი არ ყოფილა, იმ მომენტში არ იყო ჯიკაობა და არანაირი დაპირისპირება პოლიციასა და ადამიანებს შორის და ზემოდან გადმოისხა წყალი. მე ამას კადრები მაქვს და კადრებით შემიძლია მოგაწოდოთ, როდესაც სპეცრაზმის მხრიდან ზემოდან ვიღაცამ გადმოასხა წყალი და იმ მომენტში არის ხალხი გაჩერებული და ზუსტად ამ წყალზე რეაქცია იყო, რომ ხალხი აღშფოთდა, ზოგმა რაღაცა ბოთლებით, რაღაცეებით შეეცადა და ზოგმა, რა ვიცი, შეიძლება უშვერი სიტყვებითაც გინება დაიწყო და აი ამ ჭიდაობის დროს უკვე რომელიც გამოიწვია, მე ვუყურებდი ამ ყველაფერს წყლის გადმოსხმამ, მაშინ გავარდა პირველი გაზი, ესე ვთქვათ, უკანა მხარეს, რომელიც არწივს თუ შევარდენს მოხდა და მერე დაიწყო უკვე სხვა რამდენიმე გასროლა და დასკვნა ჩემი აზრით და შემდეგ ამით ვასრულებ, დასკვნა არის ის, რომ ჩემი მოსაზრებით, ჩემი პირადი მოსაზრებით, იქ რომ რამდენიმე წუთი სპეცრაზმს და ვიღაცა ერთ ადამიანს, რომელიც დამნაშავე არის ამ პროვოკაციაში და სპეცრაზმელის მხრიდან იყო ეს ყველაფერი წყალი რომ არ გადმოესხა, იმ მომენტში იყო მხოლოდ ერთადერთი მიზანი რომ მიკროფონით მიემართათ ხალხისთვის და ეთქვათ რომ ჩვენ შევდივართ შეხვედრაზე. შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ზუსტად ის მომენტი, როდესაც პირველი გასროლა მოხდა, ამ მომენტამდე ადგილი ჰქონდა ჩემი აზრით პროვოკაციას. აი მის თქმა მინდა მეორე რაღაცის თქმა მინდა. იყო პროვოკაცია წამოგებული. პოლიციას ერთად ნუახსენებ ძალიან გთხოვ, იმიტომ რომ თქვენც ამბობთ რომ პოლიციელებიდან ზოგიერთმა ამ შემთხვევაში პარლამენტის მარცხენა სვეტთან და ბოლოს ერთი წინადადებით ვასრულებ, რომ იმ აქციასთან დაკავშირებით, რომელიც არის უმძიმესი მუხლით აღძრული, ხალხო 15-დან 20 წლამდე არის თავისუფლების აღკვეთა, რაც კონკრეტულად ნიკამელიას აქვს. ჩემი თუ გინდათ როგორც იურისტის შეფასებად მიიღეთ, გინდათ წინასწარმეტყველებად ამ კონკრეტულ საქმეზე კანონიერ ძალაში შესული განაჩენი, მე არ საუბრობ რომ პირველ ინსტანციაში და რაღაც მანქანებით ამ განაჩენის დადგომა, კანონიერ ძალაში შესული განაჩენი არც ჯგუფური ძალადობით არ მოხდება და არც გადატრიალების მუხლით. ეს იყო აქცია, იყო მშვიდობიანი, სადაც ზოგიერთი მომიტინგე მე თავს არ დავდებ, მარტო ჩემ თავზე და ჩემ მეგობრებზე დავდებ თავს, რომ ვიყავით მშვიდობიანად და ზოგიერთმა ძალიან ცოტა დრო დაგჭა ახლა ნიკოლოზის დროა, შემდეგ ირაკლის და შემაჯამებელ სიტყვებს ვამბობთ, ჩათვალეთ და შემდეგ უნდა გავიდე რეკლამაზე. დიახ, მე პირველ რიგში ყველა ახალგაზრდის სიტყვის თავისუფლებას, გამოხატვის თავისუფლებას სემპატიებს და მიმაჩნია რომ იქ ნამდვილად ძალიან ბევრი გულანთებული ახალგაზრდა იყო და ისიც მიმაჩნია რომ კობახიძე იმავე დღეს უნდა გადამდგარიყო, მაგრამ მე კიდე ერთხელ საუბრობ 22 საათის მერე ეს იყო ძალადობრივი აქცია. მე არავის დაჭერა არ მიხარია, კიდე ერთხელ უბრალოდ ხაზგასმის ვიდა ვთქვა, ორივე მხრიდან უნდა მოხდეს სამხილების შეგროვება და ყველა დამნაშავე პოლიტიკოსი იქნება ეს თუ პოლიციელი, ყველა მკაცრად უნდა იყოს დაჯილი. გმადლობთ ირაკლი, თქვენ სიტყვა, შემდეგ ზუკა და წავალთ დასასრულისკენ.
15,000 კაციანი აქცია, სადაც მინისტრის თქმით 400 კაცი ძალადობდა და ეს 400 კაცი ძალადობდა კონცენტრირებულად ერთ ადგილას, ანუ პარლამენტის კიბეებთან. უბრალოდ აბსურდია, რომ მთელი ეს აქცია გამოაცხადოთ ძალადობრივად, როცა ამ აქციის მონაწილეებმა, ასე ვთქვათ, უმრავლესობამ, აბსოლუტურად შეიძლება ასე ვთქვათ, არც კი იცოდა რა ხდებოდა წინა რიგებში, ანუ რეალურად რომ იქ რაღაც ტიპის ძალადობა მიდიოდა. ეს ძალადობა ხდებოდა, იქ ვიყავი და ძალიან ცუდი სანახავი იყო და პირადად მონაწილეობდი გაშველებაშიც და იმ პოლიციელების გამორიდებაშიც, რომელიც ეს როგორც ხალხის მასაში ხდებოდა. მაგრამ ამ 400 ადამიანის, კი ბატონო, თქვათ 400 იყო, დაუშვათ, განეიტრალებას იმგვარად, რომ მათ აღარ ეძალადათ და თქვათ მაგალითად თითოეული ცალ-ცალკე პოლიციელები კი არ გამოეტაცათ აქეთ, არამედ იქით შეეტაცათ მოძალადეები და მათ დაპატიმრება მომხდარიყო, ხო? ამას ჭირდება პროფესიონალიზმი. ამ ამბის მთავარი პრობლემა იმ ღამეს რაც საქართველოში მოხდა, არის პანიკა და ბატონმა გახარებამ, რომელიც ამ შენობაში იყო რამდენიმე დღის წინ, რაც აღწერა მის პირადი მდგომარეობა, მის პირადი განცდები. ეგ არის პანიკა. როცა ვეღარ ფიქრობდა ვეღარაფერზე სხვაზე და რაღაც ერთი მიმართულებით ჰქონდა აღებული გეზი, როგორ უნდა დაეცვა პარლამენტის შენობა. როცა პარლამენტის შენობის დაცვა არ ჭირდება რეზინის ტყუების და ამ ყველაფრის გამოყენება, როცა გაცილებით უფრო მარტივია და ნაკლები ზიანი შეიძლება ყოფილიყო. კარგი, ამაზე თქვათ ვეღარ შევთანხმდებით, ჩვენ სულ გავაგზავნებთ კამათს, მაგრამ ეხა იმაზე ხო თანხმდებით, რომ 25 დღეა საქართველოში მიდის უმწვავესი პოლიტიკური კრიზისი. იმდაგვარი პოლიტიკური კრიზისი, რომელიც საქართველოში ბოლო წლებში არ გვახსოვს, ხო? ბატონმა გახარებამაც აღიარა ეს, რომ ისეთი პოლიტიკური კრიზისია, რომ უზარმაზარ ეკონომიკურ დარტყმას ეხებს ჩვენი ქვეყანაო. ეხლა ამ ეკონომიკურ დარტყმაზე შეიძლება ვიკამათოთ, როგორ შეიძლება ამის გამოსწორება, ან მართლა უზარმაზარია თუ არა, მაგრამ ეკონომიკური პრობლემები ამ ქვეყანას შეექმნება, რა თქმა უნდა. რა არის აი ამ პოლიტიკური და სავარაუდო ეკონომიკური კრიზისიდან გამოსავალი? არის თუ არა მინისტრ გახარიას გადადგომა. მინისტრი გიორგი გახარიას დღეს გადადგომა. და რეალურად პასუხისმგებლობის აღება და არა ეს რაღაც დამადლებასავით, რომ აი მინისტრად რო რჩება, თუნდაც რაღაცნაირად მადლობლებიც უნდა ვიყოთ ამის გამო. მინისტრი გახარიას გადადგომა დღეს დაასრულებს ამ საპროტესტო აქციებს და ამ აქციის ორგანიზატორებმა მრავალგზის განაცხადეს, რომ მოთხოვნების გაზრდა არ იგეგმება. შესაბამისად ეს აქცია დასრულდება. შესაბამისად მთავრობასაც თუ აქვს რამე გეგმა რეალური ეკონომიკური პრობლემების მოსაგვარებლად, შეუძლია რომ დროულად დაიწყოს ეს ყველაფერი და პირველ რიგში აი სამარცხინო საბანკო რეგულაციებია გასაუქმებელი, რომ რაღაცა შველა ქონდეს ამ მოსახლეობას და ამის შემდგომ დასაწყებია პროცესი პროპორციული არჩევნების ჩვენი ხალხის დიდი მიღწევის გასაფორმებლად. ამიტომ მთელი ამ კრიზისის დასრულება არის შესაძლებელი ერთი კაცის ტელევიზორში გამოსვლის და თქმით, რომ ის გადადგა. წუთი ზუკა, წუთი და შემდეგ ჩემი აზრით უნიშნულოვანესი რაც არის ის გარემოება, რომ იკვეთება. გაქვთ კიდე რამე სათქმელი. იმდენი იყვირეთ ანდრეა, იმდენი იყვირეთ, ნახთელი დრო შეჭამეთ, მაგრამ კარგით, რაღაცა გამოვნახავთ მაინც. ღირებულებითი კონტრასტი, ანუ ღირებულებითი ძალიან დიდი განსხვავება ღირებულებებში, როდესაც ადამიანები აცხადებენ და ვერც კი ხვდებიან, რას ამბობენ, რომ პოლიციას როცა დადასტურდა, რომ ვიღაცები ეძიძგილავებოდნენ და რაღაცა კანონდარღვევას ჰქონდა ადგილი, სხვა რა ეკნათ ეხა ხურდაში მოყვება ყველა ქვეყანაში ხდება. ამ ადამიანებს არ გააჩნიათ არავითარი ემპათია. ეს ადამიანები ამ ადამიანებს არ შეუძლიათ წარმოედგინონ თავიანთი შვილები, რომელსაც კურსასმენი ეკეთა და ამ დროს, იმიტომ რომ სადღაც ვიღაც რაღაც აშავებდა, თვალი ამოთხარეს. ზუსტადაც რომ თითოეული ადამიანი პოლიციას აქვს თავის ფუნქციონირების ასეთ შემთხვევაში გაწერილი ძალიან დეტალური ინსტრუქცია კანონში და უკაცრავად რომელი ტყვია როგორ უნდა გამოიყენოს, სათქნა იქ წყლის ჭავლიო და იმას ჟურნალისტსაც მოხვდაო, ტყვია წყლის ჭავლიდან მოხვდა ჟურნალისტ თუ დამიზნებით არ უნახეთ თუ მთელი ღამე არ გრძელდებოდა თუ ღამის 3 საათზე ნახევარი საბოლოო დაზრალებულების ნახევარი რო ვნახეთ თვალდაცხრილი და ყველანი უყიროდით რომ პოლიცია ენთუზიაზმით რაღაცა სადისტურად იქცევა და კიდევ იმდენი ხანი რომ გაგრძელდა და ორჯერ გაიზარდა მსხვერპლი ამ დროს სად იყო ეს ხალხი რანაირად შეიძლება ახლა ისე გავამართლოთ რომ აუცილებელი იყო ზუსტადაც რომ ჩვენ გვინდა მივიღოთ ისეთი პოლიცია რომელიც ანალოგიურ შემთხვევაში კონკრეტულ ადეკვატურ რეაგირებას მისცემს და ხურდაში არ მიყვება ადამიანი. თავარი და ყველაზე ეს არ შეუძლია გახარიას გადადგეს, თუ მისი ბრალია გადადგეს. თავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის. ერთის მხრივ გახარიას გადადგომასთან დაკავშირებით მთავარი არის ის რომ არც 500, არც 1000, არც 10000 კაცის გადასაწყვეტი არ არის ხელისუფლების ვინაობა და ვერ განსაზღვრავს მომიტინგეთა რაღაცა ნაწილი ვინ უნდა იყოს ქვეყნის ხელისუფლებაში, ამას განსაზღვრავს არჩევნები. არჩევნები, რომელზეც როგორც წეგამ თქვი, გახარიათი და აი იმ პასუხისმგებლობები და იმ ტვირთით წავა ქართული ოცნება 2020 წლის არჩევნებზე. ხო და მაგით ხომი თუ არესი, ანუ ეგ არის მთავარი და რომ ის ტვირთი, ანუ მე არ ვიცი ვის გადააყენება, მაგრამ 20 ივნისის ტვირთი დარჩება, 20 ივნისის ტვირთი დარჩება შესაბამისად 20 ივნისი თავის გახარიან, გავრილოვიან, ყველაფერად რაც ხდება ბოლო დროს ქვეყანაში, რა საკვირველია არჩევნებზე განსაზღვრავს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი
ხელისუფლების ვინაობას და შესაბამისად გახარიანად თუ გახარიას გარეშე გაირკვევა არჩევნების ბედი და შესაბამისად გაირკვევა რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ისეთ არჩევნებზე რომელიც იქნება პროპორციული, ყველაზე დემოკრატიული და ვფიქრობ რომ არჩევნები როგორი სახითაც გამოიტანა ქართულმა ოცნებამ განსახილველად არის ის გზა რომელიც მოჯადოებას გამოყვანს რომელიც ნუღარ შეხვალ დისკუსიაში ამის დრო არ აქვს ხო აქციის შედეგად მოთხოვნა დაკმაყოფილდა ამათ ასულდა თორე ხო დააკმაყოფილეს იმ ტოტზე რომელზეც იჯერა ქართული ოცნება ის მოჭრა თვითონ ქართული ოცნება ანუ მაგას მეკითხები ხო ანუ თავისით მოჭრა ის ტოტი რომელზეც იჯდა ქართული ოცნება არ აწყობდა მაგრამ წავიდა დემონსტრანტების სასარგებლოდ პატივისა გამოხატვის და სიტყვის თავისუფლებას და შესაბამისად გამოიტანა კომპრომისი პროპორციული არჩევნების სახით მე მგონი ეს არ იწევს კამაც აქცია რო არ ყოფილიყო პროპორციული არჩევნები არის. მეც მაგას ვამბობ მე. ან კომპრომისი ხო წავიდა, ესეც ხო არ იწევს. გასაგებია, კარგი, მადლობთ. ძალიან რა თქმა უნდა, დაინახა საქართველოსთვის ოკუპაცია არის მიუღებელი. რუსეთი იმპერია დამოს აღიარებთ უყოლა. არ ვიცი ზუკა რამდენად დაეთანხმება ირაკლის გამოსვლას თუ ხვალ გახარია გადადგება, ამიტომ აქცია უნდა დაიშალოს და ანტიოკუპაციური მოძრაობა უნდა გაჩერდეს, არ ვიცი ამაზე. სხვა დროს სხვა ეთერებში ვისაუბრობთ, თავარი საატრიალე ხა შენ გონა რა ეგრეთ გადადგება და დაწყება აქციაო და მაგით ირაკლი არ თქვი გახარია გადადგება და დაიშლება არჩე რა გაგიქცეს აქციაზე ნახავთ თვითონ და რაღაცა შემოაკლია ანუ ამოცან არის გახარია გადადგეს არავით არის სირცხვილი არავით არის ანტიკორუფციული აგძელებს? აქციას აგძელებს? გახარია ხვალო გადადგეს აქციის ორგანიზატორი, ამ აქციის ორგანიზატორი ნათქვამი რომ ეს აქციები გრძელდება, მაგრამ სანამ გახარია არ გადადგება. ხვალო გახარია გადადგეს. აქციები გაგრძელდება? მოძრაობა გაგრძელდება. მოძრაობა გაგრძელდება, აქციები გასაგებია, მადლობა კარგი. ანუ ახლა რა ხო ნახეთ რომ არ ყოფილა წინააღმდეგობაში, აღიარებ. ხო ხან რაღაც ფანად გაგიგე. არა, ესე გავიგეთ. ხო არასწორად. გადადგეს ეს გახარია რა გახდა? კრიზისი აღარ იქნებაო, ეკონომიკა გაძლიერდება, გადააკეთეთ გახარიაო და ვიკითხე რომ გადადგეს მორჩება თუ ანუ ამოცანა არის გახარია დგომა რა გამოასწორე მოთხოვნა მათი არის შენარჩუნება გამოსწორება კარგად გამოგდება არჩევანი მარტივია და თავარი რაც თქვით აქ ახლა უნდა ვისაუბროთ ჩვენ მომავალ ბლოკში თქვენ უნდა ისაუბროთ რუსეთის ისტორიის დამახინჯებაზე ძალიან მარტივად 1991 წლის 21 დეკემბრის მდგომარეობით რუსეთს ნაცნობი აქვს საქართველოს იმ საზღვრებში რომელშიც ყოველთვის ვიყავი ამიტომ ეს მარტივია და ვერონ ისტორიას ჩვენ ვერ გადაგვიკეთებს და მთავარი კიდევ მეორე ამ აქციის უმთავრესი მონაპოვარი არის თელ მოსოფლიომ დაინახა რომ ჩვენთვის ოკუპაცია მიუღებელია ეს საგარეო პოლიტიკისთვის და კიდევ ერთი არჩევანი მთელი ერის და მთელი სოფლიოს დასანახად და მთავარი მონაპოვარი ეს არის პროპორციული არჩევნები და ჩვენ ახლა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ 2020-მდე ერთი რეპლიკა ზუსტად ერთი წინააღმდებით რომ საუბარია ყოველთვის ლეგიტიმურობაზე და პროპორციულობაზე ლეგიტიმურობა გამოსაძიებელია და ძალა იყო არაპროპორციული გამოყენებული და ეს ერთმნიშვნელოვანია და ეს უნდა გამოიძიოს სხვა შინაგან საქმეთა მინისტრმა და დამოუკიდებელი რამდენიმე წუთში რეკლამ დიდი მადლობა ვისარგებლე შემთხვევით და დავასრულეთ თქვენთან საუბარი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ისტორიკოსები იქნებიან ჩვენი სტუდიის სტუმრები რუსეთის პრეზიდენტი და საქართველოს ისტორია. გამოგონილი და შეცვლილი წარსული. ოსეთის სამხრეთი ნაწილი შევიდა ტიფლისის გუბერნიის შემადგენლობაში. არავითარი საქართველო არ იყო, ტიფლისის გუბერნია. აფხაზეთი ვითარდებოდა შემდეგნაირად. როდესაც ინგრეოდა რუსეთის იმპერია პირველი მსოფლიო ომის შემდეგ, საქართველომ სცადა აფხაზეთის გადაყლაპვა. სამი საუკუნე, რომელიც პუტინმა ერთი განცხადებით თავდაყირა დააყენა. Осетия вошла в состав Российской империи в 1700, дай бог памяти, по-моему, в 74 году. ოსეთი შევიდა რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში 1774 წელს. წარსულის გაყალბების მორიგი მცდელობა, რომელიც რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის გამართლებას ისახავს მიზნად. რუსეთის პრეზიდენტის გამოსვლა, რომელიც უყურადღებოდ არ უნდა დარჩეს. რუსეთის მმართველის სიტყვებს ქართველი ისტორიკოსები ეხმაურებიან. დღეს საღამოს 8-ზე ხალხის პოლიტიკაში. მაშასაც ჩვენ დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ ხალხის პოლიტიკას, ეს არის გადაცემის დასკვნითი ნაწილი.
წინა ორი ბლოკისგან განსხვავებით, რომელიც ძალიან ემოციური იყო, ვფიქრობ, ახლა შედარებით 7 საუბარი გვექნება, ყოველ შემთხვევაში იმეც ვიტოვებ. ვისაუბრებთ იმაზე, რაც თქვა რუსეთის პრეზიდენტმა და ვფიქრობ, რომ მართლაც საჭიროებს ეს პასუხი შესაძლოა ამ ძალიან აქტიურ პოლიტიკურ პროცესში რაღაცნაირად სათანადო ყურადღება არ დაეთმო, ჩემი აზრით, ამ სიტყვებს, რაც თქვა ვლადიმერ პუტინმა, არადა ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი კონტექსტია მთელი ამ ამბის, რასაც თვალყურს ვადევნებთ. ბატონ სიმონ, მოგესალმებით თქვენც, გრიგოლ გეგელიასაც, ირაკლი ხვადაგიანს, დიმიტრი სილაკაძეს. რას ისახავს მიზნად ეს მქონდა, ასე ვთქვათ, გამოტანილი ანონსში, რომ ეს ოკუპაციის თემას უკავშირდება პირდაპირ მის გამართლების მცდელობას. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც რუსეთის პრეზიდენტი საქართველოს ისტორიაზე ლაპარაკობს. მანამდეც აქვს მას ნათქვამი, რომ არ არსებობდა არანაირი საქართველო, ეს არის მთელი არსი. ახლა შემოიტანა ოკუპაციის თემა. მაშინ, როდესაც რუსეთის ოკუპაცია მთავარი თემა, საქართველო გამოაცხადა ოკუპანტად, გულისხმობ რუსეთის რევოლუციის შემდგომ პერიოდს, 10-იანი წლების ბოლოს. იზიარებ თუ არა ამ აზრს, რომ მართლაც არის ოკუპაციის გამართლება, ის რასაც ახლა ცდილობს რუსეთის პრეზიდენტი. თქვას, რომ საქართველო არის სინამდვილეში მთელი 3 საუკუნის განმავლობაში მოძალადეც, ოკუპანტიც, შემვიწროებელი აქ მცხოვრები, ასე ვთქვათ, ეთნიკური ჯგუფების. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, გარკვეულწილად ეს არის ცდელობა, ძალიან უსუსური, უნიჭო ცდელობა ოკუპაციის გამართლების, მაგრამ იმდენად უნიჭო და არასწორად წაიყვანა საუბარი. ანუ რუსებს ჰქონდათ სხვა ტექსტებიც, თქვა და ადრე რომ აი თქვა 90-იან წლებში რო იყო ომი, ქართველები ძალადობდნენ და რაღაც ამდაგვარი, ხო? და თქვა და არის რა სიტუაციები, როდესაც შესაძლოა ისეთი რაღაცა მოიგონო, ისეთი რაღაცა თქვა, ან ძალიან ძველ საუკუნეებში წახვიდე და რაღაც დააბრალო, რომლის დამტკიცებაც შესაძლოა ვინმეს გაუჭირდეს ან გაუიოლდეს და ასე შემდეგ. სადებატო მაინც გახადო. მაგრამ ისეთ რაღაცებს მოკიდა ხელი, რომელიც აი დაწყებული ყველაზე მართლა ყვითელი ენციკლოპედია რო ვიკიპედია. იქიდან დაწყებული რომ დაგუგლოს ადამიანმა, მათ შორის რუსულ საიტებზე ამოვარდება ერთი თარიღის გარდა და ერთი ფაქტის გარდა აბსოლუტურად საპირისპირო. ანუ თქვა ტოტალური ტყუილი. და თან ისეთი სასაცილო ტყუილი, იმიტომ რომ აი რამდენიმე ნიუანსი ევეხებ, მაგრამ ერთ-ერთ სეგმენტში ის ამბობს, რომ თითქოს სამოუკავშირო სახელმწიფოს, რომ არსებობს სამოუკავშირო სახელმწიფო აფხაზეთი, იყო იქ ლიდერი და საქართველოს იყო მასთან შეერთებული და მისი აფხაზეთის ნაწილი იყო საქართველოს 36 წლამდე. ну ესეც იგიჟე სიძახის. ანდა ამბობს იგივე 1774 წელს ჩრდილოეთ და სამხრეთ ოსეთი ცალკე სახელმწიფოებად შეუერთდა რუსეთს. როდესაც ეს არის კუჩუკაინაძის ზავი, არსებობს ეს დოკუმენტი და ზუსტად მაგ დოკუმენტში წერია, რომ აღმოსავლეთ საქართველოს დე იურე დამოუკიდებელია, პლუს მის ტერიტორიებიცაა მითითებული და რომ განჯის, ნახჭევანის და ერევნის ახალოებს აკონტროლებს ქართლ-კახეთი. და ამ პერიოდში შენ აი ზუსტად იმ დოკუმენტისაც და იმაზე აპელირებ, სადაც ყველაფერი თავდახირა გიდგება. ელემენტარულად გუბერნიად აცხადებ თბილისს, როდესაც ეს თბილისი საქართველოში შემოვიდა რუსები, გარგახაც იყო საქართველოს გუბერნია, იმერეთ საქართველოს გუბერნია, მერე ჩდება ეს ქუთაისის და ტიფლისის გუბერნიები და საზღვრები არსებობს ელემენტარულად, რომელიც აი ისე რომ დაგუგლოს ამ რუსულივე ფოტოპირები იმ დროინდელი თქვა ტოპოგრაფიული რუკების, სადაც არა მარტო ცხინვალის რეგიონი შედის გორის მაზრაში, არამედ ისტორიული დვალეთის ნაწილიც, ანუ დღევანდელი ჩრდილოეთ ოსეთის სამხრეთ ნაწილი. და ხა შენ როდესაც ესე ტყუილს ამბობ, თუ დრომაკ ორ სიტყვაში ვიტყოდი, მარტო ოკუპაციის გამართლება არ გონე, მე უფრო სხვანაირი შთაბეჭდილება დამჭა. ეგეც არის, მაგრამ უფრო რა დამჭა, იცით რომ ამ კაცმა ამ ბოლო წლების განმავლობაში, 7 წლის განმავლობაში ქონდა ცდილობები, რომ აი გარკვეულწილად ქართული საზოგადოება ეკონომიკური ქმედებებით, თქვა ის ვინისთვის ბაზის გახსნა, ტურიზმი რაღაც გაეხსნა, მოეწებებინა, მერე გავრილოვის ჩამოყვანით ერთგვარი ტესტი ჩაგვიტარეს, რომ აი რამდენად მივიღებდი და ვჭამდით ამას. ამას მოყვა ახალგაზრდობის, აი სწორედ აქ ჩემს მარცხნივ შედან, აი მათი თაობის, რომლებსაც თავისუფლებაშია დაბადებულნიც, გაზრდილნიც, ყველაფერი ნანახი და რომლებიც არასოდეს 2008 წელს არაპატიებენ იმ დამბომბავს, ამათი რეაქცია
აი ეს არანორმალური წარმოუდგენელი რეაქცია, ამის გაგრძელება იყო მერე უკვე ეს სანქციების ცდელობა გამწარდნენ. იქ რა თქმა უნდა ხელს დაიხუეს ერთ-ერთი ჟურნალისტის ნათქვამი, ეს მეთხარისხოვანი იყო, რომ დუმა იყო მოზიდული, დაქოქილი, რომ ეს სანქციების აქტი მიეღოთ და მერე პუტინს უნდა თავი წარმოეჩინა კეთილ ბიძად, რომელიც ქართველ ერს პატივცემს და არ გაწირავს. მაგრამ უცებ აი ეს ყველაფერი ჩაატარა და ერთგვარად ქულების დაწერასო ცდილობდა აი ამ გამწარებულზე. ანუ ეს იყო გავრილოვის ჩამოსვლის პასუხის საკუთარ თავზე მორგება, რომ აი რა კეთილია, რომ სანქციებს არ უწესებს და სხვა ჩვენს ჩვენი სახელმწიფო ბლოკის ბევრი ადამიანიც ემსახურა ამ დღეებში დაწყებული პრეზიდენტით დამთავრებული აი ხელისუფლებაზე მე ვკითხავ კიდევ დიახ და აი ამ ბოლო მომენტში მოხდა ესეთი რაღაცა ვეღარ გაცლო და ფურუნკულივით გასკდა იმაში რო არის რა ქვია დუმბაძის ერთ-ერთ პერსონაჟს ბოგმა მოაწვევთ რომ ვერ იტან საქართველოს და წამოწდა და აი ელემენტად იწუნკლა გააკეთა ისეთი რაღაცა რომელიც მის გეგმებში წესით არ შედიოდა აი წამოწდა ეს იყო მისი ბოგმა შაბეშტილება რომ ნამეცადინები იყო ეს ამაში თუმცა არანაირ საერთო მის მოყვანილ ნუ ფაქტებიც არ არის ხო ის აი ყვილები იყო ყვილები იყო ეს იყო ბოგმა ჩემი აზრით რა ეს არის უბრალოდ არ მინდა პატარა ადამიანი ყოფილა რა ვერ გაძლო იცით რომ ნახა რომ სხვადასხვა რა ნახა იცით რომ გავრილო ამ 7 წელმა არ იმუშავა არ იმუშავა იმ დამუქარამ რომ აი ტურიზმი შეწყდება სტუდენტები აგზელებდნენ მეცაც გეტყვით ის სანქციები რომ მიეღოთ მაგიდი ბევრს ვერაფერს ვერ მოიგებდა არავითარ 4 მილიარდზე არა საუბარი სულ 300 მილიონი უჭირავს აქვია ეჭირა ქართულ ღვინოს ისიც ამ ბოლო პერიოდში და ისიც ძირითადად რუსულ კომპანიების ხელშია ბორჯომიც ასევე ნაბეღლავის 6%-ია და გზავნილებს მაინც ვერ შეაჩერებდა და აქ ვინ ჩამოდის ტურისტი მაინც ბომში ჩამოდის უდიდესი ნაწილი ან ღარიბი ადამიანი რომლებიც ძირითადად მოდიან მატარებლით ან ავტომობილების ნაკაცაც ვერ შეწყვეტდა იმიტომ რომ მაშინ სომხეთი დარჩებოდა აბსოლუტურად იზოლაციაში ეს იცოდა ამიტომ ეს ყველაფერი იყო თამაში ის მისი კი ბატონო დიდი მადლობა და ამის შემდეგ აი ეს ხო ჩაატარა და აი კიდევ ერთხელ მეორე ვეღარ გაცლო და ეს საზიზღრობა ბოროტევდება მადლობთ აი დიმიტრის მინდა ვკითხო სუსტი ადამიანია ტყუილს ასე ვთქვათ პროპაგანდისტული თვალსაზრისით მაშინ აქვს მნიშვნელობა თუ კი რაღაც სიმართლის მარცვალიც ურევია ამაში, აი შეიძლება იმუშაოს, ხო, ამან. აი კონტექსტის გათვალისწინებით, რაც ბატონმა სიმონმა ახლა აღწერა, მე მაინტერესებს ვიზე მუშაობს ის, რაც თქვა პუტინმა და აშკარად ჩანდა, რომ ის რაღაც ამ ისტორიულ ექსკურსში იყო ნამეცადინები, მას შემთხვევით არ უთქვამს ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, მეც ვეთანხმები იმას, რომ ეს შემთხვევით არ იყო ნათქვამი და ეს იყო წინასწარ განსაზღვრული. ზოგადად ჩვენ ეს ნარატივი რუსული მხარის მიერ, ну, რა თქმა უნდა, ეხა ამ დონეზე არა, მაგრამ უკვე პრეზიდენტის დონეზე წავიდა, ჩვენ კარგა ხანია გვესმის, თუნდაც მათი ისტორიკოსთა ერთი ნაწილი ამაზე საუბრობს, მათი პოლიტიკოსების ერთი ნაწილი ამაზე საუბრობს და ეხა უკვე ამჯერად პრეზიდენტის რანგში ავიდა უკვე ეს საუბარი. ეს არის გათვლილი ძალიან დიდ აუდიტორიაზე. ეხლა ნამდვილად ყველანი დარწმუნებული ვართ, რომ საინფორმაციო მიმდინარე პროცესსა და საქართველოს შორის და საინფორმაციო ომს როგორც წესი ერთი ფრონტის ხაზი არ აქვს. ამ საინფორმაციო ომის ფრონტის ხაზი შეიძლება კი არა ერთდროულად არის თბილისშიც, სოხუმშიც, ცხინვალშიც, მოსკოვშიც, ბრიუსელშიც და ვაშინგტონშიც, ყველგან აბსოლუტურად. მაგალითად, თუ ამ სიცრუის გაბათილება მარტივია საქართველოში ჩვენს მიერ, ჩვენი ისტორიკოსების მიერ, სამწუხაროდ ჩვენი ხმა ნაკლებად ისმის, მაგალითად, ჩვენი ისტორიკოსთა ხმა ზოგადად ისტორიული ნარატივი ნაკლებად ისმის დასავლეთში. ნაკლებად ისმის, ну, მით უმეტეს რუსეთში. სადაც ეხლა კი მართალია არსებობს ის დოკუმენტები, ეხლა რაზეც იყო აქ საუბარი, იგივე ქუჩუკაინარჯის ზავი არსებობს, იგივე 1927 მალის ხელშეკრულება არსებობს. ფართო საზოგადოება ამ დოკუმენტებს არ ჩაუღრმავდება, მაგრამ რუსეთის პრეზიდენტის განცხადებებს დაიკითხა. ისიც რა, აი მოდი გადავიდეთ ეხლა მაგალითად რუსულ საზოგადოებაზე. თვითონ პუტინს რუსულ საზოგადოებისთვის ჭირდება რაღაცეების ახსნა. რუსული საზოგადოება ყოველთვის, ესე იგი, საკუთარ თავს მიიჩნევდა განმანთავისუფლებლად. ნუ ეხლა როგორ განმანთავისუფლებლები იყვნენ ისინი ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ რუს მეფეს იქნებოდა სიტყვაზე ეს ნამდვილი მეფე მე სტალინი თუ პუტინი თუ ასე შემდეგ, ყოველთვის აქვს ასეთი ესე იგი მისია
რომ ამ დამპყრობელს თავისთავად წარმოადგენოს განმანთავისუფლებელად. და ერთი ძალიან ისეთი მარტივი მაგალითი, როდესაც 1921 წელს საქართველოს შემოვიდნენ რუსები, მოხდა ოკუპაცია, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. რუს ოფიცერთა და ჯარისკაცთა აი საშუალო რგოლზეა საუბარი, ისინი ამბობდნენ გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. პროპაგანდა მათ ეუბნებოდა, რომ ისინი საქართველოს ათავისუფლებდნენ. ბოროტი იმპერიალისტებისაგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ რუსეთის ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს თუნდაც საკუთარ მოსახლეობაში საინფორმაციო ომი აწარმოოს ასე, რომ მას თავი ჩაათვლენოს არა ოკუპანტად, არამედ განმანთავისუფლებლად. ამ შემთხვევაში ის საკუთარ მოსახლეობას ეუბნება, რომ ის არის ესე იგი აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ესე იგი განმანთავისუფლებელი. აი ეს ანუ რუსულ საზოგადოებას. რუსულ საზოგადოებას, თუმცა ჩვენ საზოგადოებაში რა ასახვა შეიძლება პოს? აი აქ ძალიან ერთი ეშმაკური მომენტია, ის რაც ბატონო სიმონმა ახლა კარგად ახსნა, ხო, ეს მთელი სპექტაკლი, რომ იქ ვითომ სახელმწიფო დუმა რამეს წყვეტდეს, ვითომ რეკომენდაცია მისცა, შემდეგ მან გაითამაშა ის, რომ კეთილი მართველის როლი, ასე ვთქვათ, და აი მე არ მივიღებ საქართველოს წინააღმდეგ სანქციებს, ანუ კარგი კაცი ვარ მე, მაგრამ თან შემოაცურა ეს ისტორიული ნაწილი, აი ესეც უნდა მიიღოთ. კი, რა თქმა უნდა. ანუ ზოგადად რუსულ სახელმწიფოს თუ დავაკვირდებით საქართველოს-რუსეთის ურთიერთობების ისტორიაც, ყოველ ჩვენ, ასე ვთქვათ, გადადგმულ ნაბიჯს იღებს დათმობად და საპასუხო ნაბიჯი არის კიდე მეტის მოთხოვნა. ასე რომ ისინი ყოველთვის აი ნებისმიერ ჩვენთან დადებულ ხელშეკრულებას არღვევენ და ეს ძალიან ჩვეულებრივ ამბად მიაჩნიათ. ჩვენ საზოგადოებაში რა ასახობოა? ჩვენ საზოგადოებაში ეს ალბათ მესიჯი იყო, რომ ნუ ეს არის ასე ვთქვათ, როგორც კეთილი მეფე, цаრი, რომელმაც ჩვენ ეკონომიკური სანქციები არ დაგვიწესა, მაგრამ ამავდროულად ჩვენ არ უნდა ველოდეთ მისგან არც ესე იგი ოსეთის და არც აფხაზეთთან მიმართებაში აი პოზიციის ცვლილებას. ეს ერთის მხრივ კარგიც იყო ჩვენც, რომ ჩვენმა საზოგადოებამ დაინახა, რომ სად გადის რუსეთის ასე ვთქვათ მაქსიმუმი ჩვენთან ურთიერთობაში. და რაც შეეხება ეხა ეს იმდენად ზედაპირული და იმდენად ასე ვთქვათ სიცრუით გაჟღენთილი ისტორია იყო, რომელიც პროპაგანდის რაღაც ძალიან მცირე მარცვლებს იყენებდა. ჩვენ საზოგადოებაში მე არ მგონია ასე ვთქვათ ნაწილი მით უმეტეს მას შემდეგ რაც ისტორიკოსები საუბრობთ ამ თემაზე, არ მგონია ჩვენ საზოგადოებაში დარჩეს ვინმე, ვინც ამ ასე ვთქვათ ინტერვიუს ესე იგი დამახინჯებაში აი ეს მომენტი ერთი მხრივ რომ ჩვენმა საზოგადოებამ დაინახა ის სადამდე შეიძლება მივიდეს რუსეთთან ურთიერთობა, იმის იქით პუტინისგან არაფერს არ უნდა ელოდო, მაგრამ მეორე მხრივ სტატუს კოს შენარჩუნება საზოგადოებრივი აზრის თვალსაზრისით სწორედ ეს ხომ არ არის რაც სურს, რომ ასე ვთქვათ ჩააბეტონოს და გაამყაროს, ხო? აი ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, იქ სანქციებს დაგიწესებ თუ არა, მაგრამ აფხაზეთი და ცხინვალი დაივიწყო. ის ვთქვი, რომ ეს ნარატივი ჩვენთან არ გაჭრის. ანუ ჩვენ ასე ვთქვათ, იმდენად ბურუსში არ ვცხოვრობთ, რომ ჩვენ ეს დავიჯეროთ, იმიტომ რომ ელემენტარულად დოკუმენტები და ისტორიოგრაფია ადასტურებს, რომ ეს არის ძალიან დაბალი დონის პროპაგანდა. ანუ სინამდვილეში კარგიც მოხდა. ნაწილობრივ. სამაგიეროდ ეს პროპაგანდა მუშაობს რუსეთში, დიდ ნაწილში. იმუშავებს ცხინვალში და სოხუმში. და ვერ ვიტყვი, რომ დასავლეთში არ იმუშავებს, იმიტომ რომ დასავლეთში ჩვენი ხმა ნაკლებად ისმის ამ თვალსაზრისით. ანუ ჩვენი ისტორიოგრაფიული სკოლა სამწუხაროდ არ არის ესეთი ძლიერი და ამას ძალიან ღრმა მიზეზები აქვს, რომ ჩვენი ხმა კარგად ისმოდეს საუბრობ ისტორიულ ხმას, კარგად ისმოდეს ბრიუსელსა და ვაშინგტონს. გასაგები, აი გრიგოლის შეფასება მინდა მოვისმინო, რატომ არის მნიშვნელოვანი პუტინის ეს განცხადება, რატომ სჭირდება ამას დასავლეთში თუნდაც უფრო სერიოზული მუშაობა თქვენ გააკეთეთ აქცენტი ამაზე, ხო? მაგრამ ჩვენი საზოგადოება ამას არ ჭამს, ასე ვთქვათ, რუსეთში კი ბატონო იმუშავებს, ცხინვალში, სოხუმში იმუშავებს, მაგრამ აი დასავლეთშიც შეიძლება იმუშაოს, აი ამ რისკზე მინდა კითხვა. პროპაგანდა ის კარგად გამარჯობა. საღამოშვიდობ. მე პრინციპში კიდევ უფრო სკეპტიკური აზრის ვარ ერთი მიმართულებით ვიდე დიმიტრია, იმაში რომ საქართველოში არ იმუშავებს, იმიტომ რომ ფიქრობთ რომ რაღაც ნაწილში საქართველოში იმუშავებს, ჩემი აზრით სამწუხაროდ. მე თვითონ მიმუშავია ამ კონტრპროპაგანდის ასე იგი საკითხებზე ყოფილი ვარ ჩართული, დაახლოებით 1 წლის განმავლობაში, ანუ რუსულ პროპაგანდასთან
ადგილზე ჩვენი ისტორიული ნარატივებით პასუხის გაცემის პროცესში, რაც შეიცავდა იმასაც, რომ ძალიან ხშირად ვაკვირდებოდი ბუნებრივია იმას, რომ ჩვენთან როგორ მუშაობდა რომელი მათი ხაზი. სამწუხაროდ ისეთი ხაზებიც კი მუშაობს ხანდახან, როგორც არის ის, რომ თქვათ საქართველოს ტერიტორიები დროებით დაკარგა ნატოსკენ სწრაფვის გამო. მას შესაძაც საქართველოს ორივე ტერიტორია დროებით დაკარგა ნატოსში სწრაფვის განცხადებამდე. ანუ მანამდე ვიდრე საქართველოს იტყოდა, რომ ჩვენ გვსურს ამ ესე იგი სამხედრო ალიანსში გაწევრიანება. საერთოდ არ იდგა დღის წესრიგში. საერთოდ არ იდგა დღის წესრიგში, საერთოდ არ იდგა. ეს იყო 3 წლით უფრო ადრე, ხო? ამიტომ ესეთი კოზალობები, ეს მიზანშედეგობრივი კავშირები, ხო, სამწუხაროდ დგება მარტივად საჯარო წარმოსახვაში, ამიტომ ბოლომდე ვერ გავიზიარებ, თუმცა მე მესმის დიმიტრიასაც ამბობს. გრიგოლ, ისე დაბლა დაწია თამას ამ შემთხვევაში პუტინმა, რომ კი, აქ გეთანხმები. აი ძალიან რთული, რაც შენ ახლა ისაუბრე, ამაში გეთანხმები, ეს ნამდვილად ასეა, რომ ასეთ თემები ჩვენ საზოგადოებას ხშირ შემთხვევაში თვალში ნაცარს აყრიან. აი ესეთი საზოგადოების ის ნაწილი რა, რომელიც მე ვიცოდი, რომ და ეხაც არის პრორუსულად განწყობილი. აი ამ დღეებში, როცა შეხვედრა მქონდა ქუჩაში, ჩაულებრივ გარემოში, პუტინის მიმართ სულ ყველა იყო ზე ნეგატიურად განწყობილი. რაც კი მათთვის სალანძღავი არაფერს არ ეშურებდნენ. იმიტომ რომ ნახეთ რა არის, მან შეურაცხყოფა მიაყენა ქართველებს. ესეთი ფაქტი ქონდა ჩვენს, მე ბავშვი ვიყავ მაშინ, ასტაფიევი იყო მწერალი, ციმორის წერა საქართველოში დაწერა. და მე ის გაამართლა რასპუტინი იყო ესეთი მწერალი, თქვენ ავადმყოფები ხართ რომ კაცის კრიტიკა რატო გეწყიდათ. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მუხტია ეს და 80-იანი წლების ეროვნულ მოძრაობას სწორედ აი ორი რუსი მწერლის გამონათქვამებმა მისცა. ისეთი უკვე რეაქცია დაიბადა რუსული ელიტის მიმართ, რომ ამას უკვე ვერაფერი ვეღარ ანეიტრალებდა. ქართველებს ეს აქვს ღირსება შეეხოთ ეს. ხო რა, არც ის დავივიწყოთ მანდ რომ რამდენიმე წლის წინ ომი ქონდა და ამ ომის მიუხედავად პრორუსული პროპაგანდა იყიდება ამ ქვეყანაში. ომში ღირსებას არ აი ისა. არა, ომში ღირსებას შეხებია ხო? პუტინმა ჩვენზე გამოვიდა საქართველოს არ არსებობდა რაღაც ციფრისკაი გუბერნია. კაცმა თქვა აქ იმაზე კი არ იყო ცხინვალი ჩვენია, არ არის დაგვიჯი არ დაგვიჯი. საქართველოს არ არსებობდა. ამ შემთხვევაში კიდე მოქმედებს ის, რომ ჩვენ რაღაც ისტორიისადმი ზე ემოციური დამოკიდებულება გვაქვს და ეს ხშირ შემთხვევაში ეს ნაწილობრივ არასწორია, როდესაც წარსულს ვაიდეალებთ და აწმყოს ძალიან სკეპტიკურად უყურებთ და ასეთ შემთხვევაში აი ამ გაიდეალებულ წარსულზე დაგვარტყეს, ასე ვთქვათ, თან იმდენად დაამახინჯეს, რომ მე ძნელად მგონია, რომ ეს პროპაგანდა რაიმე სახით ამ პროპაგანდა მიმოქმედოს, მით უმეტეს რეაქციის შემდეგ, მაგრამ ამ ნაწილში ხო გრიგოლ ცოტა განსხვავებული მოსაზრება აქვს და მინდა რომ განაგრძოს, ანუ თანამედროვე კონტექსტში, ანუ რა თვალსაზრისით მუშაობს, ხო, ეს მაინტერესებს. რუსული პროპაგანდა არ შედგება პუტინის მხოლოდ აი ამ ტყუილებისგან, ის მას სერიოზული გაგრძელება აქვს, ეს რაღაც აისბერგის ხო ზედა ნაწილი, თორემ სერიოზული პროპაგანდა მუშაობს, ხო, ისტორიული თვალსაზრისით. აი ზუსტად მაგჭილში მინდოდა რომ ახლა გაგვეშალა კონკრეტულად ეს მხარე, ხო, პროპაგანდის, ანუ რუსულ პროპაგანდას აქვს რამდენიმე მთავარი ნარატივი, ანუ თემატური ხაზი, რაზეც რითიც მუშაობს საქართველოში. ერთ-ერთი და პრინციპში მთავარი, როგორც დიდი ინფორმაციის, ანუ big data ანალიზი როგორც აჩვენებს, არის ის, რომ ჩვენ არ გამოგვივა სახელმწიფო, რომ ჩვენ თვითონ ვართ დამნაშავე ყველაფერი იმაში, რაც რუსეთმა ჩაიდინა ამ ქვეყნის და მისი სუვერენიტეტის მიმართ. ეს არის ხაზი, რომელიც დადასტურებით პრორუსული სატელიტების მიერ ტარდება ყოველ დღე. აი ამ წამსაც სადღაც ალბათ ისმის ან იბეჭდება. ეხლა ეს მესიჯი პუტინმა ბოლოს გააშღერა. დაგეთანხმებით, რაც მანამდე ითქვა, რომ ეს არის საბსებით არის შემთხვევით თქმული. ეს რა თქმა უნდა, ესე იგი თავისი რბილი ძალის ფორმატში შემოგვაპარა, რომ აი როგორი სულგზელი ვარ, როგორი კარგი ვარ, არ მემეტებით ეკონომიკური სანქციებისთვის, არ მემეტებით რაღაცა უბედურებებისთვის, თითქოს ესე იგი აქვს პოპდეს და გვაპარდახებდეს და ხოცავდეს რუსეთი ამდენი ხნის განმავლობაში და რომ აი ესეც მიიღეთ ბარემ, ხო? ანუ პაკეტის ნაწილია, როგორც ჩანს ეს ისტორიული მესიჯი. ხო, შემოჭრება შეეცადა. მან თავარი რაც არის ის, რომ ამითაც ფსიქოლოგიურ დონეზე ოპერირებს, ჩვენ ყველაფერს რაციონალურად უნდა შევხედოთ. აქ ეხლა რაციონალურად უყურებთ, რა მე გეთანხმებით ისეთ იმ ნაწილში, რომ თქვა ისტორიკოსებმა ბევრი ისაუბრეს ამაზე, ჩვენმა სხვა კოლეგებმა, ამ ყოფნა ადამიანებმა მათ შორის, ანუ გაქარწყლდა ერთი შეხედვით ეს, მაგრამ ეს ყველაფერი ასევე მუშაობს
მუშაობს ემოციურ დონეზე, სადღაც არაცნობიერად ეს ყველაფერი მუშაობს, საქართველოში მათ შორის და ევროპაზე აი ამ წელს გადმოვალ, მაგრამ საქართველოშიც მუშაობს ეს ყველაფერი და ერთ რაღაცას ემსახურება, რომელიც არის იმის თქმა, რომ ყველაფერი ჩვენი ბრალია, ჩვენ თვითონ დავმართეთ ჩვენ თავს ყველაფერი, რომ ესე იგი რუსეთი აბსოლუტურად კარგად იქცევა ჩვენ მიმართ და ჩვენ ვართ აჯანყებულები ამ საბრალო რუსეთის მიმართ და ჩაგრავთ ამ რუსეთს, ესე იგი 3 მილიონი ადამიანი აქედან და ამის საბოლოო შედეგი რა არის ყველაფრის? რა თქმა უნდა, იმ ფსიქოლოგიურ, თუნდაც არა ცნობიერ, თუნდაც არა რაციონალურ გამოხატვამდე მისვლა, რომ ხო, არა, ისევ რუსეთთან ჯობს, იმიტომ ჩვენ სახელმწიფო არ გამოგვდის. და რაციონალური მომენტი ძალიან სერიოზულია, ხო? მე მიჭირავს ეკონომიკური ბერკეტი და ამით ამით მე შემიძლია შეყური აგიწიო. არის ძალიან არგუმენტია. და თუ ანუ რა დონეზე შეიძლება კიდევ მოქმედებდეს, თუ კი მომავალშიც არ დამიჯერებ, ისე გეგელის. კიდევ უარეს სურათ შემიძლია და აგიწიო. ევროპასაც შეეხება. ევროპაში ეს სურათი გვაქვს მათ შორის, ხო? ამიტომ ევროპაში როცა ვუყურებთ ამ რამდენად მუშაობს ეს მითები, ევროპაში მოგახსოვს თავისი საჭიროებები აქვს, რასაკვირველია, თავისი პრაგმატული პოლიტიკა აქვს გასატარებელი და ამიტომ ყოველთვის უფრო ზერელით უყურებენ ამ ქართულ, აზერბაიჯანულ, სომხურ და სხვა საკითხებს. ხო, იმიტომ ეს არ ადგას უმთავრეს დღის წესრიგში, რასაკვირველია. მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, ევროპა არის მაქსიმალურად ჩვენ მხარეს, მაგრამ იმ პოლიტიკურ ძალებს, რომელიც ევროპა კოლექტიურად აქვთ, თავიანთი განზომილებები, ფიქრის, ხო? აი, აბსოლუტურად დავეთანხმები დიმიტრისაც თქვა, ჩვენ თავარი აქცენტი ამას მინდოდა გამეკეთებინა თავიდანვე, რუსეთი გასაგებია რაც არის, რუსეთი ესეთი არის, სამი საუკუნეა, არაფერი არ შეიძლება ეგ აბსოლუტურად, პუტინი რო აღარ იქნება, არც მე არ შეიძლება სამწუხაროდ არაფერი, სანამ არ მოვა ნამდვილი დემოკრატიზმი, რაც ალბათ არ იქნება ამ საუკუნეში სავარაუდოდ, ამ ტემპებით თუ წავა ყველაფერი. აი, ჩვენ უნდა ვიფიქროთ, ჩვენი ეროვნული პასუხი რა არის, ხო? ჩვენი პოზიცია რა არის და რა ტიპის მედეგობას, როგორც უყავთ ხოლმე თქვა, ვანვითარებთ რუსეთის საფრთხების წინააღმდეგ, მათ შორის ინფორმაციული საფრთხების წინააღმდეგ. აი, ამ მხრივ გვაქვს კატასტროფა, აბსოლუტური კატასტროფა. დავიწყოთ იმით, რომ საქართველოს პრეზიდენტი, საქართველოს პრემიერი, პარლამენტარები, არა მარტო ქართული ოცნების, არამედ ოპოზიციის და სახელმწიფო არები შემიძლია ჩამოვთვალო, ტოტალურ უმეცრებას საუბრობენ საქართველოს ისტორიაზე. არ წავიდეთ შორს პირველ რესპუბლიკაზე. ორივე მხარეს ქართული ოცნების პოლიტიკოსები შემიძლია გითხრათ, ევროპული საქართველოსიც, ნაციონალური მოძრაობისაც, ლიდერების ჩათვლით აბსოლუტურად წარმოქმნა არ აქვთ თავისივე რესპუბლიკური სახელმწიფოს პირველ წლებზე. ახლა რომელ რუსეთზეა საუბარი და რა მოგერიებაზე რუსეთისგან, რუსეთს ჩვენ თვითონ არ დაგვირქვევია ადეკვატური სახელი ამ წლებისთვის. აი, მან მაგალითად გვაქვს სტალინისტური ისტორიოგრაფია დღემდე. ჩვეულებრივი სტალინისტური ისტორიოგრაფია, რომელიც აქ ყოფმა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, ზედმიწევნით კარგად და ამას იკვლევენ მრავალი წელია. ჩვენ არ განგვივითარ, აი, ფული ჩადო მთავრობა მოდესმე მაგალითად ისტორიის კვლევაში. არა, ისტორია არ არის პრიორიტეტული დარგი მათთვის. ფული ჩადეს რაღაც კონფერენციების ორგანიზებაში. არა, ეს არ არის მათთვის პრიორიტეტული დარგი. აგერ არქივებზე არის სასწაული დავა და შესაძლოა ირაკლი მოგედახსოვს, შემიძლია მოგედახსოვს ამის თაობაზე, ხო? არქივების გახსნა არ უნდა ადეკვატურად, რომ უფრო ხელმისაწვდომი იყოს კი ბატონო, ბევრი დრო არ გასასწორებს ირაკლისთან უნდა გადავიდეთ. აი, ეს დავამატებ ლობირების საკითხი, ლობირება არის ყოვლად მნიშვნელოვანი რამ. აი, შევხედოთ სომხებს, როგორ ლობირებენ. კი, გასაგებია, მათ ძალიან დიდი ლობი ყავთ, მაგრამ ანუ რა თქმა უნდა, ბიუჯეტი არ გვაქვს, ტვინი არ გვაქვს, რაღაცაშია პრობლემა, ხო? ქართული საკითხი, მათ შორის ისტორიოგრაფიული საკითხი არსად არ დგას ადეკვატურად. მადლობთ. აი, ირაკლის მინდა ვკითხოთ, ჩვენი პასუხი რა არის, რო ახსენა ახლა გრიგოლმა და აი, მოდით ხელისუფლების ნაწილიც ავიღოთ მათ შორის ამ პასუხისგებლობის და პასუხის. ის როგორც ხელისუფლება ამას გამოეხმაურა, აი რა შეფასებას იმსახურებს თქვენი მხრიდან. ახლა ხუთი ადამიანი ზის ახლა ამ სტუდიაში, რაღაცას ვსაუბრობთ ერთმანეთში, მაგრამ ძალიან დიდი წილი პასუხისგებლობის არის ხელისუფლება რა სიტყვის, ხო, ასეთ გამოხმაურებაზე. ხო, საღამოშიდას პირველ რიგში ესეთი ტკბილი და წყნარი საუბარი არის რაღაცა მაინც და მაინც სურვილი მიჩნევა, რომ წავეტონებ შემოვიტანო, თუმცა რა თქმა უნდა ხუმრობით. ანუ პირველ რიგში რაც მინდა თქვა, ძალიან ცოტა რამ შეიძლება დავამატოთ მთელ სპექტრაზეც იყო აქ საუბარი, არის ეს, რომ მართლა ჩვენ არ უნდა პასუხობდეთ ამას. ანუ, როდესაც ერთ-ერთი ბირთვული სახელმწიფოს პრეზიდენტი გამოდის და მისი პატარა მეზობლის ისტორიას 2 წუთში, ასე ვთქვათ, ისე ექცევა, როგორც რაღაც უმნიშვნელო ნიუტს, ეს არის თავისთავად მიმართული კონკრეტულად ამ ქვეყნის იმიჯის შელახვაზე და ეს არის გზავნილი საერთაშორისო სამყაროსთვის საზოგადოებისთვის, რომ ესე უნდა დაინახოთ ამ ქვეყნის ადგილი ამ თანამეგობრობაში და თავისთავად პასუხი ამაზე უნდა
უნდა გასცეს პოლიტიკოსმა ამ ქვეყნის ოფიციალურმა წარმომადგენელმა. იმიტომ რომ ისტორიკოსი, როდესაც შედის პოლიტიკოსთან დავაში ველში, ეს არის ძალიან უხერხული პოზა, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვისაუბრებთ ახლა ფეოდალიზმზე, 17-18 საუკუნის და აი როგორი იყო ეს პასუხი თქვენი შეფასებით? არ იყო. პრობლემა ეს არის, რომ აქ ჩვენ შევედვართ გარკვეული დარგის სპეციალისტები, მოქალაქეები და ჩვენ მსჯელობთ ახლა ამ პროპაგანდისტულ ხისწესრიგზე, საინფორმაციო ომზე, გარკვეულ, ასე ვთქვათ, გეგმებს ახავთ, თუმცა ხედავთ, რომ სახელმწიფოს ჩემი პირადი აზრია ზის ჩირგვებში, უხეშად რო ვთქვათ და არ იმჩნევს ამას. ანუ როდესაც აქ საუბარი ამას გულისხმობდი, რომ ძალიან ეშმაკურად იყო რაღაცა გაკეთებული. ერთი მხრივ ბერკეტი ეკონომიკური და ბუნებრივი არც ერთ ხელისუფლებას არ უნდა რომ ახლა თავს დაატყდეს დამატებით კიდევ ეკონომიკური პრობლემა. აი აქ არ მივიღებ სანქციებს და აქ ისტორიული ნაწილი აი დაგჭას დაბეჭდილება რომ ეს ამ წუთას არ არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოდი, სხვა პუტინმა რაღაც და გავატაროთ. თავარია ეკონომიკური სანქციები არ მივიღებ. რას ანუ ეს არ არის შემთხვევითი, ხო? ჩვენნაირი პატარა სახელმწიფოს ან თუნდაც უნციფარული პოლიტიკური კლასის შემთხვევაშიც ეს ზეპირად არ იგეგმება და იმ წუთას პოლიტიკოსი არ ლაპარაკობს ესე თავისი მოსულაზრებს, ეს არის დაგეგმილი, ასე ვთქვათ, ნაკადი სიტყვების. ანუ არ მინდა რომ შევაშინო ადამიანები, მაგრამ როდესაც რუსეთის პირველი პირი მსგავს მესიჯს უშვებს, ამის უკან რაღაცა მომავალი გეგმები შეიძლება დავინახოთ იმის ფონზე, რომ რუსეთი უკვე კარგა ხანია, ისტორიას კი არ გადაწერს, არამედ ეხლაც ცვლის საზღვრებს არღვევს, დამოუკიდებელი ქვეყნების ტერიტორიებს იტაცებს ჩვენ და უკრაინის და სხვა შემთხვევაში, ასე ვთქვათ, მცირე აზიაში, ახლო აღმოსავლეთში უკაცრავად პირდაპირ მონაწილეობს ახალ დიდ საერთაშორისო კონფლიქტებში. ანუ, როდესაც ის ამბობს, რომ შენ სახელმწიფო არ ხარ, არ შემდგარი ხარ, ისტორია არა გაქვს და ამით ის იმზადებს ნიადაგს თავისი მომავალი მოქმედებისთვის და მით უმეტეს ძალიან კომფორტულია ამაში, როდესაც წლების განმავლობაში ჩვენი სახელმწიფო გაქრა საერთაშორისო დღის წესრიგიდან, არსად აღარ ისმის ესე მწვავედ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის საკითხი, რუსული გავლენების შესახებ, არც ესე ვთქვათ ინტეგრაციის ტემპი არ არის ისეთი დასავლურ სამყაროსთან, რა მოლოდი რა რისი უნდა მორიდებოდა ან შეშინებოდა რუსული სახელმწიფოს პრეზიდენტს, რომ თუნდაც საოცრად რაღაცა ზღაპრული ტყუილები ეთქვა ჩვენს ისტორიას. გასაგებია, დრო აღარ დაგვრჩა პრაქტიკულად, მაგრამ მინდა რომ დასკვნის სახით თითოეულ თქვენგანს მივცე დაახლოებით წუთი ნახევარი და შემდეგ დავასრულოთ ჩვენი საუბარი ბატონო თქვენგან დავიწყო. ერთი რაღაცა იცით, აი ხარ რასაც უსმენდი და მართლა ძალიან საინტერესო არგუმენტებია. პუტინი ამ წინადებს ჩემი აზრით. მაინც მგონია რომ აქ იყო მის სიბრიხვის დიდი დოზა ასგულისხმო. ის ამ წინადადებებს არ იტყოდა, რომ დარწმუნებული არ ყოფილიყო, რომ საქართველოს ხელისუფლება ბატონ ირაკლის ვეთანხმები, რომ რა თქმა უნდა ხელისუფლება უნდა სცემდეს პასუხს ამას პირველ რიგში, რომ ამას შეირგებდა. ის დარწმუნებული იყო, იმიტომ რომ მაგრამ იმიტომ რომ იცის ვინც არიან. და დიახ, ერთი ხელით ეს მატრახი, მეორე ხელით თაფაკვერი. ეს იყო, უნდა შემოეზილა ეს ტყუილი ჩვენთვის. მაგრამ სისულე და სისუსტე რა შეიცით, მან ვერ გათვალა და ვერ იანგარიშა, რომ ის ფენომენი, რომ საქართველოს დღეს პრეზიდენტად უზის, თქვა ის ქალი, რომელიც ერთ შემთხვევაში ბოდიშუხის და მეორე შემთხვევაში ამ საკითხზე ხმას არ იღებს, ან ეგეთი პოლიტიკოსები, ვისაც ბატონი გრიგოლი ამბობდა, წერა-კითხვის უცოდინარები, რომ მთელი ქართველი ერი არის ესეთი ესე იგი მიძინებულია და მას არ ის ამას გაატარებს. და ყველაზე მძაფრი რეაქცია პირველ რიგში სხვა შორის რაც დავინახე და ჩვენზე ადრე აქ ვინც ხედავთ მინდა ჩამოთვალო ის პირები ვინც მისცა ეს იყო ბატონი გიორგი ოთხმეზური ეს იყო ბატონი გუბასანიკიძე ბატონი როინ მეტრეველი და პრაქტიკულად არ დარჩენილა არც ერთი ისტორიკოსი ვინც აი მიუხედავად თავისი თქვათ დამოკიდებულებისა პოლიტიკურ მიმდინარე საქართველოში პოლიტიკური მოვლენებისადმი რომ ამ საკითხში ერთიანად ხმალამოღებული არ გამოსულიყო ერთადერთი ვიტყვი ბოლო სახის სახით პოლიტიკოსმა როცა ისტორია არის ჩვენ პრობლემას მივხედავთ. გეტახავით რა თქმა უნდა ეს არის სატირაჟო და უცხოეთში გასატანი, მაგრამ ესეც სახელმწიფო უნდა გააკეთოს. პირველ რიგში ხო? ნამდვილი ჩვენი ისტორიული სიმართლე, თორემ ქართულად 2011-ში დავწერეთ ისტორიული სიმართლის დამდგენი კომისიის დასკვნა, მაგრამ დღემდე რეალურად აქაც არ არის ბოლომდე გამოქვეყნებული. ამას ტირაჟირება სახელმწიფო ჭირდება. სახელმწიფოში უბედურებაა ის, როდესაც ისტორიკოსები თუ არა, ისტორიის მცოდნე ხალხი მაინც უნდა იყოს მისი მეთაური და ისტორიის აბსოლუტურად
აბსოლუტურად რო არ გაუვლია, რო არ გაუგია. ხადაგიგოს უცოდინარი ხალხი მართავს. ეს დაახლოებით იმას უდრის, როცა პოლიტიკოსი, ისტორიკოსი არა და ისტორიაში ვერ ერკვევა, რომ ექიმი ვერ ერკვევოდეს სად არის გული და სად არის თმის ღერი. შესაბამისად, მე პირდაპირ ეთერში აი ახლა ვაანონსებ და მინდა ესეთი წინადადები ჩემოვიდე სრულიად ისტორიული საზოგადოების და ქართული საზოგადოების მიმართ, რომ გაკეთეს ბატონებო, გავაკეთოთ. აი აქ როს ხედან ახალგაზრდები, რომლებიც აი ზოგიერთი შვილათაც მეკუთვნის ასაკით, ჩემს ვია ჩამოთვლილი, რომლებიც ჩემი პედაგოგები იყვნენ და არსებობს ეს საზოგადოება. ერთგვარი ისტორიული პარტია, ისტორიკოსთა მოძრაობა, რომ ქართული პოლიტიკა დაუბრუნდეს, ქართულ პოლიტიკას დაუბრუნდეს თავისი ხერხემალი, რასაც ქვია ისტორიული სკოლა. შემთხვევით არ არის, რომ ამერიკის პრეზიდენტა 99% პოლიტოლოგი, ანუ პოლიტიკის ისტორიის სპეციალისტი იყო. შემთხვევით არ იყო კომუნისტები, გიჟები არ იყვნენ, რომ საერაიკომის დვინოს ეძახდნენ ისტორიის ფაკულტეტს და 99% იყო სწორედ მართალია კომუნისტური ისტორიის, მაგრამ ისტორიის ცოდნე და შემთხვევითი არ არის Games of Thrones თელმა მსოფლიო მოხურა. რომ ბოლოს ითქვა, რომ მეფე უნდა იყოს, თქვა ის ბრანსო ეჩევი, ვინც ისტორია იცის. ამიტომ მოწოდებაა, რა თქმა უნდა, ყველა ბავშვისთვის, საზოგადოებისთვის, რომ ვისწავლოთ ისტორია. პირველი ისტორია და თქვენ შემდეგ გრიგოლი და ბოლოს კვლავ ირაკლი ძალიან სრულეთ, მოკლედ ძალიან მოკლედ ვიტყვი იმას, რომ ამ შემთხვევამ მე მგონი საზოგადოებას და მათ შორის პოლიტიკურ ელიტასაც წესი და რიგი დაანახა თუ როგორი მნიშვნელოვანია შენი ისტორიული ნარატივი იყოს ჩამოყალიბებული და შენი ისტორიული ნარატივი გამოიყენოს შენ საინფორმაციო ომში იარაღად. ეს არის ისეთივე იარაღი, როგორც შეიძლება იყოს ბრძოლის ველზე ტანკი და როგორც შეიძლება იყოს აერში ავიაცია. ასეთი იარაღია. ამ იარაღის შეუქმნელობა და გამოუყენებლობა, მით უმეტეს, როდესაც საინფორმაციო ომში ხარ, არის დანაშაული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებამ ეხლა წესი და რიგი დაინახა, მათ შორის პოლიტიკურმა ელიტამაც და ამის შემდეგ მსგავს რაღაცებს მომზადებული უნდა დავხვდეთ, მაგრამ ამისთვის ძალიან დიდი მუშაობა საჭირო. აქ არ არის ერთჯერადი რაღაც პასუხის გაცემაზე საუბარი. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენი ისტორიული სკოლა მზად იყოს ამ გამოწვევების წინაშე და ჩვენი პოლიტიკური ელიტა მზად იყოს ამ ასე ვთქვათ, ასეთ შემთხვევაში პასუხის სახელმწიფოს ხარდაჭერა. რა თქმა უნდა და ამას ჭირდება წლობით მუშაობა, ეს ერთ და ორ დღეში არ ხდება, მაგრამ როდესაც უნდა დავიწყოთ რაღაც დაგეგმილი მუშაობა. ბატონო, გმადლობთ გრიგოლ. დაეთანხმებით ჩემ კოლეგებს, აქვე ვიტყვი, რომ მე ისტორიკოსიც ვარ და პოლიტიკოსიც, ამიტომ შეგიძლიათ პრეზიდენტად ამირჩიოთ, იდეალური რითები. ეხლა უფრო სერიოზულ ნოტაზე, მე მგონია, ნუ პირველი ამ ხელისუფლების მიმართ მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ამიტომ ეს მხოლოდ კომპეტენციის ყველა ზღვარს მიღმა ყოფილი ხელისუფლებაა თავის ცოდნით, მაგრამ იდეალური კარგი ხელისუფლება ეროვნული და პატრიოტული შემართებით პირველ რიგში ასაკურელია ქართული მეცნიერების განვითარებას უნდა ეხმარებოდეს და თუ კი ისტორიულ პერიოდებს არ ერქვა თავისი ადეკვატური სახელი, მაშინ ჩვენ სახელმწიფოებრივი მომავალი არ გვექნება, ვერც დასავლეთს ვეტყვით რა ვართ და რაც უარესია ჩვენ თავს ვერ ვეტყვით. ჩემთვის თავი ეს არის, რომ ჩვენ თვითონ ვერ გავიგებთ რა გვინდა, ვინ ვართ და საით მივდივართ და ვიტყოდი კიდევ ერთს, რომ ჩვენ აი წამოვიდეთ სად ვართ რეგიონულ დონეზე, ხო, რუსეთის ქვეშ საშინელ ადგილზე და რუსული კვლევები, რასაც ქვია, არ გვაქვს ადეკვატურად განვითარებული, ხო? ადეკვატური ცოდნა არ გვაქვს არც სომხეთზე, არც თურქეთზე, არც აზერბაიჯანზე. ანუ აქ ძალიან დიდი ჩავარდა. ხო, არც გვაქვს რეალურად ჩემი აზრით, ამიტომ სახელმწიფოს არანაირ პრიორიტეტად არ დაუსახავს კვლევა, იგივე ტექნოლოგიებში ფულის ჩადება, მეცნიერული კვლევის ყველა მიმართულებით ფულის ჩადება. ამის გარეშე ძლიერ 21 საუკუნის სადარ სახელმწიფოს ჩვენ ვერ შევქმნით, არავის არ შეუქმნია, არ შეიქმნება. ამიტომ ჩვენი ელექტორალური დაკვეთა უნდა იყოს, რომ ქართული სახელმწიფო, საქართველოს მთავრობები ისტორიას და მეცნიერებას აუცილებლად ბოლოს თუ გსურთ დასკვნის სახით რა მიგვითხრათ. მისია შეჯამება ბოლოს ეთქვა, ანუ ვიტყვი, რომ ეს დუღილი რაც დაიწყო ჩვენ საზოგადოებაში, გარკვეული გააქტიურება ახალი თაობის საზოგადოების კიდე გამოღვიძება სამოქალაქო ნაწილის, გარკვეულად შეგვიძლია თქვა, თუ კი სახელმწიფო დუმს, თუ კი პოლიტიკოსებმა არ იციან რა თქვა ისტორიაზე, აქაც საზოგადოებამ უნდა მისცეს მას დაკვეთა, ცოდნა უნდა შეიქმნას და ამისთვის საჭიროა ის, რაც გრიგოლმა აღნიშნა, რომ მიეცით საშუალება პროფესიონალებს იმუშაონ. გახსენით არქივები, წვდომა უზრუნველყავით, დაფინანსება გაზარდეთ. ეს ერთი და მერე უკვე თუ
თუნდაც სახელმწიფო იყოს სუსტი და ბიუროკრატია და პარტიები, მაინც ეს სათქმელი გავა. როდესაც ვადარებთ ახლა საქართველოს და რუსეთს როგორც გოლიათი და დავითი, ესეთი ბრძოლა შეგვიძლია წარმოვიდგინოთ და მაინც რადგან ისტორიაზე ვსაუბრობთ, აქაც ოპტიმიზმის შემომტანი არის რა, რომ ნოე ჟორდანიას შესახებ აქვს მის მეუღლეს მოგონება, რომ ყოველთვის ვეკითხებოდიო, განა რა შეუძლია პატარა საქართველოს დიდ რუსეთთან, ასე ვთქვათ, ჭიდილში, რაზეც ყოველთვის პასუხობდა, რომ ათენი იყო ერთი ქალაქი, მაგრამ შექმნა ცივილიზაცია. პატარა საზოგადოება, პატარა ქვეყანა არ ნიშნავს, რომ ის ვერავის ვერ გააგონებს ხმას, თუ კი ის იქნება ჯანსაღი, თუ კი იქნება ძალიან თვითკრიტიკული და მუდამ ანუ რეალობაზე და ჭეშმარიტებაზე ორიენტირებული. ეს უნდა საზოგადოებამ შეძლოს პირველ რიგში. უღმეს მადლობა თითოეულ თქვენგანს ბატონებო, რომ ვიყავით ჩვენთან გადაცემის სტუდიაში. სტუმრად მე მაყურებელს დავემშვიდობები წინ გელით საინფორმაციო გამოშვება, ცოტათი მისი დრო ჩვენ წავიღეთ. ამისთვის ბოდიში მაყურებელს და მის წამყვანს, ახლა კი ახალ ამბებს გაგაცნობთ ერთუნა ინც პირველი რამდენიმე წუთში. ნახვამდის.